ბატონო არჩილ, ჩვენ ტრადიციულად ვიწყებთ თხრობელის მოკლე ბიოგრაფიით. ძალიან მოკლედ, რა იყო თქვენს ცხოვრებაში ყველაზე მნიშვნელოვანი და როგორ მოხვედით აი ამ პოლიტიკურ მოღვაწეობასთან, ასე ვთქვათ, თუ ამას შეიძლება პოლიტიკური უწოდოთ? ჩემ ცხოვრებაში ყველაზე უფრო მნიშვნელოვანი რა იყო, ამას მოკლედ ნამდვილად ვერ ვიტყვი, მაგრამ ვერ ვიტყვი, რომ შემთხვევით, მაგრამ შემთხვევითობის დიდი ელემენტი იყო 9 აპრილის მერე ცხადია მოხდა რაღაც ბევრი ძალიან მნიშვნელოვანი რამ მოხდა და კარგად მახსოვს, რომ პირველი ჩემი პოლიტიკური, ასე ვთქვათ, აქტიურობა ალბათ იყო, როდესაც ბატონი მერაბკიკენაძე მოვიდა ჩემთან და მითხრა, რომ აი ეს პროცესები მიდის, რომ ამის შესახებ ინფორმაცია ცუდად ვრცელდება, არ ვრცელდება, გარდა ამისა პირველი თავში მოვივიდა, რომ წავსულიყავით და გვეთქვა, რომ ჩვენ მზად ვართ თავდებებად დაუდგეთ დაკავებულ, ასე ვთქვათ, ლიდერებს ეროვნული მოძრაობისა. ნუ ცხადია, მე ამის საშუალება არავის მიეცა, იქ ბევრად ჩვენზე უფრო გავლენიანი ხალხი იყო ჩაბმული ამ საქმეში, ბევრად უფრო დამსახურებული და ღირსეული, მაგრამ პირველი რაც მე ვთვლი, რომ ჩვენ გავაკეთეთ მაშინ იყო ის, რომ მაშინ ფოკუსში იყო საპეორნი ლაპატი ხო, აი მესანგრეების იმის გამოყენება და ყველა ამით იყო აღშფოთებული და ჩვენ კიდევ ვუთხარით, რომ ამაზე უფრო აღმაშფოთებელი არის კირნიული იარაღის გამოყენება, რომელიც არის აკრძალული საერთაშორისო კონვენციებით და მერე ამას მოყვა მართლა აი ეს განვითარდა. მაშინ ჩვენ დავდიოდით აქტიურად რაღაც ვერთვებოდით ამ პროცესებში და მერე სრულიად შემთხვევით მე აღმოჩნდი სახალხო ფრონტის ერთ-ერთ შეკრებაზე, მერე ჩამოყალიბდა ეროვნული ლიბერალური კავშირი და უკვე მერე აღმოჩნდი ამ ეროვნული ლიბერალური კავშირის წარგზავნილი წევრი მრგვალ მაგიდაში და ვიყავი იქ როგორც ასე ვთქვათ პიროვნული წევრი მრგვალი მაგიდის და უკვე იქიდან მოხვდი საარჩევნო კომისიაში, რომელსაც ხელმძღვანელობდა შესანიშნავი პიროვნება მაღალი ღირსების და მაღალი ინტელექტის ბატონი ირაკლი ჟორდანია, რომელიც სამწუხაროდ არც ისე დიდი ხნის წინ გარდაიცვალა და ის იყო ჩემი გზა იქიდან დამავალეს, რომ ტელევიზიასთან და რადიოსთან, ასე ვთქვათ, მქონოდა კავშირი და ასე ვთქვათ, გარკვეულწილად წარმემართა და ეს ყველა ურთიერთობა ინფორმაციის მასობრივ საშუალებებს. ეს რომელი წელია, როდის მიხვედით საარჩევნო კომისიაში? ეს არის 99 წელი. 99. მე 90-ში, როდესაც უკვე რეალურად ჩამოყალიბდა, როდესაც მარტის არჩევნები ჩაიშალა. აი, რატომ ჩაიშალა? შენ და სასიცოცხლოდ უნდა გითხრათ, რომ მარტის არჩევნებში ვიყავი ეროვნული ფრონტის კანდიდატი. ეხლა ამას ცოტა ისევ ამბობ, რა ქვია, გაზვიადებულად. მარტის არჩევნები ჩაიშალა იმიტომ, რომ ოპოზიციას რეალურად არ ქონდა არავითარი შანსი იმ არჩევნებში იმ ხმების მოპოვებისა, რომელიც რეალურად მას ეკუთვნოდა. არაორგანიზებული იყო შინაგანი დაპირისპირება, რომელმაც მე ვიცით სადამდე. რომელ ოპოზიციაზე ვლაპარაკობთ? მაშინ ერთი ოპოზიცია იყო. იყო კომუნისტური პარტია, იყო არსებული ხელისუფლება და ყველა დანარჩენი, ვინც პოლიტიკაში იყო და არ ეკუთვნოდა, ასე ვთქვათ, ხო, მმართველ გუნდს, ის ყველა ოპოზიციაში, ყველა ჯურის, ყველა ვინც მოითხოვდა, ხო, მაშინდელი ეროვნული მოძრაობა, აბა სხვა ოპოზიცია ხა. მე კარგად მახსოვს, ბატონმა ნოდარ ნათაძემ წამოაყენა ლოზუნგი, რომ მოდი ჩვენ ფრონტში მივიღოთ კომუნისტური პარტიაც. ნუ ეხლა ამაზე ყველას ცოტა ისეთი მწვავე რეაქცია ჰქონდა, რომ მთელი ეს პროცესი ხდება იმისთვის, რომ კომუნისტური პარტია ჩამოცილდეს ერთპიროვნულ მმართველობას, ხო? მაშინ არავის არ ჰქონდა იმედი, რომ კომუნისტური პარტია აღარ იქნებოდა, თქვათ, ძირითადი ხელისუფალი, მაგრამ ყველას ჰქონდა იმედი, რომ ეს ხელისუფლება შეიზღუდებოდა და უფრო მიუახლოვდებოდა დემოკრატიული მმართველობის თანამედროვე წესებს. ამიტომ ოპოზიცია ეს ოპოზიცია იყო. მაგრამ მე ოპოზიცია გაიყო ორბანაკა და პირველი უდიდესი, ასე ვთქვათ, მე ვთვლი, რომ პრინციპული განსხვავება და პრინციპული დაპირისპირება დაიწყო სწორედ იმ არჩევნებისადმი დამოკიდებულებით.
მავანი და მავანი, რომელიც ახლა ძალიან, ასე ვთქვათ, დიდი სიამაყით იგონებს, იმცლებს, კატეგორიული მოწინააღმდეგე იყო, რომ არსებულ მთავრობას დაენიშნა არჩევნები, რომელიც ჩატარდებოდა სულ სხვა წესებით, ახალი საარჩევნო კანონით და გვაბრალებდნენ ჩვენ კონფორმიზმს და კოლაბორაციონის მხოლოდ იმიტომ, რომ თქვენო საბჭოთა არჩევნებში გინდათ მონაწილეობის მიღება. მე ეხაც არ მესმის და ეხაც მინდა მათგან მოვისმენო პასუხი ხანდახან მინდა, რომ სხვა წესით აპირებდნენ იმ სისტემის მოშლას. შეიარაღებული აჯანყებით საქართველოში, გინდაც ბალტიისპირეთში და გინდაც რუსეთში, როგორ უნდა შეეცვალათ რეჟიმი ქვეყანაში, რომელიც მე მგონი ამერიკის შეერთებულ შტატებზე უფრო ძლიერი იყო სამხედრო და რეპრესიული აპარატით. აი ეს იყო ოპოზიცია მაშინ, მარტის არჩევნების შემდეგ. და აი ამ დაპირისპირებამ სხვადასხვა მარტის არჩევნების ჩაშლაში დიდი, იმიტომ რომ ასე გახლეჩილი ოპოზიცია ნამდვილად ვერაფერს ვერ მოსთხოვდა და ვერაფერს ვერ მოუგებდა კომუნისტურ პარტიას და მაშინ კომუნისტურ პარტიას უფრო ისე თუ რა იყო პარტია, იყო მმართველი ჯგუფი. წინა საარჩევნო, თუნდაც ამ გაზაფხულის არჩევნების წინ უკვე არის სხვადასხვა ამ ეროვნულ მოძრაობაშიც არიან სხვადასხვა ორიენტაციის პოლიტიკური ძალები, ხომ ასეა? რა თქმა უნდა, აი პირველი ორად კი არა, ორ ნაწილად. მე ვერ ვიტყოდი რომ ეს იყო თანაბარი ნაწილი, რომ მომავალმა უჩვენა რომ ასეთი ჯანსაღი პოზიცია რომ არსებულ რეჟიმს უნდა გამოართვა ის რაც შესაძლებელია და ცივილური მშვიდობიანი მეთოდებით, იმიტომ რომ სამხედრო და აჯანყება რაც ადამიანს მიგვიყვანდა, კარგად ვიცით ჩვენ ყველა. მე ეს დაპირისპირება გაღრმავდა ცხადია. აპატიეთ მე არ დაგამთავრებინათ შეკითხვა. არა, ეს იყო შეკითხვა. რითი განსხვავდებიან ეს პოლიტიკური ძალები ერთმანეთისგან? ეს პოლიტიკური ძალები პირველ რიგში განსხვავდებიან მიდგომით პოლიტიკური სისტემის შეცვლის დასაშვები მეთოდების და მეორე რომ აუცილებლად ეს ბრძოლა არ უნდა იყოს უიმედო. ეს უნდა იყოს გამიზნული ბრძოლა და ლეგალურად მშვიდობიანი გზებით უნდა მომხდარიყო. როდესაც იგივე ჭავჭავაძის საზოგადოება მოითხოვდა, ან იგივე ეროვნულ-დემოკრატიული პარტია მოითხოვდა, რომ არ მივიღოთ არჩევნებში მონაწილეობა და მაინდა-მაინც იძულებით, რას ქვია იძულებით, ხო? ქვის სროლით, ან იარაღით ხელში უნდა დავამხოთ კომუნისტური წყობილება, როგორ ფიქრობთ თქვენ? ის რაც უნგრეთში ვერ შეძლეს თავის დროზე, ის რაც გერმანიაში ვერ შეძლეს, ხო? რითი დამთავრდა ის ანტიბოლშევიკური, ანტისაბჭოური აჯანყებები ჩვენ კარგად ვიცით. ვარშავის აჯანყება, ბუდაპეშტის აჯანყება, გერმანიაში აჯანყება. ჩაასხვრეს სისხლში ისე რომ მე დიდი ხანი ვეღარ მოიკრიბეს ძალები და ვეღარ დადგნენ ფეხზე. ამავე დროს იყო მესამე ძალაც, ეს იყო ძალა, რომელიც აბსოლუტურად არარეალურ გეგმას სახავდა ჩემი აზრით, რომ აი ჩვენ კომუნისტური პარტიის წევრები შემოვიყვანოთ სახალხო ფრონტში, ვიმეგობროთ და ეროზია მოახდინოთ კომუნისტური პარტიის და ასეთი გზით შევცვალოთ. და იყო კიდე ერთი ძალიან ჩემის აზრით საშიში სახიფათო იმ თვალსაზრისით, რომ პარალიზება მოხდებოდა ეროვნული მოძრაობის, რომ ჩვენ უნდა დავუმალოთ ჩვენი მიზნები, ჩვენ უნდა დავუმალოთ და დაუმალოთ რუსეთს, რომ ჩვენ გვინდა დამოუკიდებლობა, ჩვენ უნდა დავუმალოთ კომუნისტურ პარტიას, რომ ჩვენ გვინდა მათთვის ხელისუფლების მაშინ აზრი იყო, რომ ნელ-ნელა ხო, ასე ვთქვათ, აი ამ პოზიტიური ცვლილებების შედეგად, ვთქვათ, ჯერ გახდა ძირითადი ოპოზიცია, ჯერ საერთოდ დააშვებინო მრავალპარტიული არჩევნები. მე ამ არჩევნებში მოიპოვა საკმაოდ დიდი გავლენა და მე უკვე ლეგალური მეთოდებით და რა თქმა უნდა დასავლეთის პოლიტიკური და იდეოლოგიური ხელშეწყობით ნელ-ნელა ეს პროცესი გააღრმავა და ჩვენ ვარაუდობდით, რომ ამ შეიძლება 5 წელი დაჭირდეს, 10 წელი დაჭირდეს, 3 არჩევნები დაჭირდეს, მაგრამ ასეც რო წასულიყო პროცესი, მაინც უფრო წინ ვიქნებოდით, ვიდრე დღეს ვართ.
მე მაშინ არ ვწუნდა. აი ეს ხედვა რაც ახლა თქვით, რომ ეს ნელ-ნელა საფეხურებრივი, ეს იყო სახალხო ფრონტის. არა, სახალხო ფრონტის იყო, ასე ვთქვათ, ინტეგრირების. აი რა მე ერთ მაგალითს მოგივართ, რომ აბრალებენ ხოლმე გვალმაგიდას და პირადად ზვიად გამსახურდიას, რომ აი ყველაფერი ის ზვიად გამსახურდიან არ გააუქმა, არ შეცვალა კონსტიტუცია. რატო? ერთი მიზეზი ჰქონდა, ორი მიზეზი. პირველი რომ იმ პირველი თავისუფალი საქართველოს კონსტიტუციაში არ ეწერა აფხაზეთის არსებობა საქართველოში. იქამდეც კი მივიდა ზოგიერთი ფრონტელი და ზოგიერთი ჩარჩოთი საზოგადოებრივი, რომ თქვა, რომ აი რუსეთში რა იმითაც შემოდით იქამდე ჩავყვეთო და ისიც გავაუქმებინოთ. რუსეთის შემადგენლობაში რამდენი ქართული სახელმწიფო შევიდა? აბა გამახსენეთ. არ მახსოვს, მაგრამ რამდენი. ნუ აფხაზეთი სამთავრო ცალკე შევიდა, სამხედრო ცალკე შევიდა და ქართლ-კახეთის იმენ და ის აღარ ვიცი, ხე ისე აღარ ჩავყოლი ვარ მაგ საკითხზე და შევიდოდით და გავხდებოდით მერე ცალ-ცალკე სამთავროები. აი ესეთ აბსურდამდე მიდიოდა. ეხლა არ მინდა ჩემ ამხანაგები იყვნენ და დღესაც ბევრს მათგანს ჩემს მეგობრებად და ამხანაგებად თვლი მიუხედავად ყველაფრისა, მაგრამ ადამიანები, რომლებიც კატეგორიული წინააღმდეგი იყვნენ იმ არჩევნებისა, რომელიც ჩატარდა და ამ თვლიდან, რომ ეს აბსოლუტურად საჭირო არ არის, ადამიანები, რომელიც თვლიდან, რომ რეფერენდუმი საერთოდ საჭირო არ არის და ჩვენ აი ესა ძალით ვისთვის უნდა წაგვერთმიან ძალით საბჭოთა კავშირისთვის, რომ ძალით უნდა წადა რეფერენდუმზე, ხა არ მინდა ამაზე დიდხანს ლაპარაკი, მე მგონია იმათ უნდა ცხვენოდეთ, რომ მერე მოდიოდნენ და რეფერენდუმის, ასე ვთქვათ, ზეიმში და წლისთავებზე გამოდიოდნენ და ხვდებოდნენ როგორ, ასე ვთქვათ, კარგად და რა სწორი და რა ნაყოფიერი იდეა იყო. ეს იდეა ეკუთვნოდა ზვიად გამსახურდიას პირადად. მე აქ არც იდეალიზაცია ხვავდე პიროვნების, არც, ასე ვთქვათ, აი საფეხურებით გადა. აი ეს დროებითი ისა, ეს ყველაფერი გამიზნული ქონდა, ეს ყველაფერი გააზრებული ქონდა. ამიტომ არ მიიღეს ახალი კონსტიტუცია, ამიტომ გამოაცხადეს გარდამავალი პერიოდი, რაც მე ვთვლი, რომ აბსოლუტურად ბუნებრივია, როგორც შეიძლება საბჭოთა იმპერიიდან მეორე დღეს გახდა თავისუფალი ადამიანი. გამორიცხული. როცა ასე ინტეგრირებულია, როდესაც გაღრმავებულია და სხვათა შორის ძალიან ბევრი მე ვთვლი, რომ საუკეთესო ნაწილი კომუნისტური პარტიისა ნელ-ნელა ინტეგრირებას მართლა ისვისთვისაც პატრიოტული მოსაზრება უფრო წინ იყო ვიდრე კარიერა, უამრავი ხალხი. ეხლა მე არ მინდა ბატონ ირაკლიზე და მავანზე ვილაპარაკო, მაგრამ მისი როლი 9 აპრილის მერე და საერთოდ მისი მოღვაწეობა აი ნათელი მაგალითია იმისა, რომ ჯერ პირველ რიგში უნდა იყოს შენი ერის შვილი და შენი ქვეყნის მოკალათი და მერე უკვე პოლიტიკური პარტიის წევრი. აი ეს არის და მე ვთვლი, რომ ამ თვალსაზრისით რვალი მაგიდა და ის პარტიები, იმიტომ რომ რვალი მაგიდა ხო მარტო დარჩა რეალურად, უბრალოდ დიდი ნაწილი იყო, ძლიერი ნაწილი იყო, სარგებლობდა დიდი მხარდაჭერით, თორე რაოდენობრივად რვალი მაგიდა იყო ერთი პარტია ოპოზიციური, ყველა დანარჩენი თქვათ, საბჭოური პოლიტიკური გაერთიანება იყო ოპოზიცია უკვე რვალი მაგიდის პირველივე დღიდან. ანუ თქვენ ასაუბრეთ, რომ აი ამ ოქტომბრის არჩევნების მერე ეს იბრძნებოდა პირველივე დღე. პირველივე დღიდან. მე ხო მერე აი რეფერენდუმის წინ ბატონმა ზვიადმა მთხოვა, რომ მე მგონია, რომ ირაკლი ჟორდანიას და ბატონ თენგიზ სიგუას რეკომენდაციით ცოტა საგვირველია ხო, რომ ბატონი ზვიადი სხვა შორის ძალიან დიდ პატივს სცემდა ბატონ თენგიზ სიგუას იმ დღეებამდე, როდესაც მოხდა ის რაც მოხდა. და ბატონ ზვიადმა მითხრა, რომ შენ ხა სამინისტროს, განათლების სამინისტროს დან უნდა წამოხვიდე და შენო ისეთი რეკომენდატორები გყავდაო, რომ მე ვთვლი, რომ შენ უნდა საარჩევნო კომისიაში მიხვედი. საარჩევნო კომისიის შემადგენლობაში იყო მრგვალი მაგიდა, იყო კომუნისტური პარტია და 26 პარტია, ნუ რამდენიც იყო მერე, ხო, იმ 20-ზე მეტ პარტიაში სულ ყველა იყო ოპოზიცია მრგვალი მაგიდის. ეს როგორ ვახერხებდით ჩვენ კენჭის ყრაზე, მაგრამ ერთ რამეს გეტყვით, რომ ისეთი ერთსულოვანი, ასე ვთქვათ, გუნდი, როგორიც იყო საარჩევნო კომისია, გნებავთ პარლამენტისა, აი პირველი არჩევნების დროს.
გნებავთ რეფერენდუმის დროს, გნებავთ შემდეგ პრეზიდენტის არჩევნების დროს, როდესაც არ ქონდა მნიშვნელობა ის კოსტავას საზოგადოების წევრი იყო, სახალხო ფრონტის წევრი იყო, ჭავჭავაძის საზოგადოების წევრი იყო, რა მნიშვნელობა, ედეპი არ იყო არასოდეს აქეთ ამ პროცესებში ჩამული, ასე ვთქვათ, ასეთ კონსტრუქციულ ლეგალურ პროცესებში, მაგრამ სიცოცხლეს იგდებდნენ საფრთხეში იმისთვის, რომ ჩატარებულიყო პარლამენტის არჩევნები. იქ აღარავის არ ახსოვდა, ვინ რომელ პარტიას წარმოადგენს და ამიტომ კენჭისყრა ხდებოდა სინდისის ხმის მიხედვით და არა პარტიული. აი ეს კოალიციურობა იგრძნობოდა, აი ხა მე მოვიგონებ და ნამდვილად ეგრეა. მხოლოდ პიროვნულ დონეზე. როდესაც საქმე ეხებოდა მაგალითად რაღაც გზიად განსახურდიას როგორც პრეზიდენტის მიმართ ან ვიღაცის მაგრამ ის რომ პროცესის წინააღმდეგ საარჩევნო პროცესში ვინმეს ხსომებოდა, ვინ არის მაგიდის წევრი და ვინ არის ჭავჭავაძის საზოგადოების წევრი, ესეთი რამე გადატრიალების დაწყების მერეც დიდი ხანი საარჩევნო კომისია იყო აბსოლუტურად ერთიანი და ერთმანეთს უდგებოდა ფარად და ბევრი გადარჩენილი ადამიანი ვიცი, მე ვისაც ვთქვათ კოსტავას საზოგადოების კომისიელი წევრები გადაეფარნენ და დაიცვეს ისინი და ეს ძალიან დიდხანს იყო და მე ჩემთვის ეს არის ყველაზე ნათელი პერიოდი საქართველოს პოლიტიკურ ცხოვრებაში, როდესაც შეიძლება 24 თუ 26 რა მნიშვნელობა პარტიის წევრი თვითონ საქმის კეთების პროცესში იყოს აბსოლუტურად ერთიანი, ერთ მუშტად შეგრული გუნდი. და მხოლოდ რაღაც წაკინკლავებები რო იქ იმის დეპუტატი ცოტა დაიჩაგრა, ამის არ დაიჩაგრა, მაგრამ ეს მიდიოდა ასე ვთქვათ სამუშაო პროცესში და ვითარებაში. რამდენი კაცისგან შედგებოდა მაშინ საარჩევნო? მე ხა ზუსტად ვერ გეტყვით, მაგრამ 20-ზე მეტი და იცით რაში იყო საქმე, ხა მე ერთ დეტალს მოგიყვებით. ჩემი მოადგილე იყო მაშინ ბატონი ვახტანგ ხმალაძე. და მე ვიყავი ბედნიერი სრულიად ადამიანი, იმიტომ რომ მე ვიცოდი რომ ის რასაც ხელს გიდებს ვახტანგ ხმალაძე, ის საქმე პროცესუალურად და ხო აი საქმის კეთების თვალსაზრისით იქნება იდეალურად შესრულებული. ჩვენი კომისიის ახალგაზრდა იურისტი და ძალიან ავტორიტეტული პიროვნება იყო დათო უსუფაშვილი, რომელიც მე დღესაც მიმაჩნია ერთ-ერთ ყველაზე ნიჭიერ და ჭკვიან კაცად საქართველოში. სხვა საქმეა როგორ პოლიტიკურ პლატფორმაზე და როგორ იდეოლოგიურ პლატფორმაზე დადგა ის, მე მაგალითად არასოდეს დიდი სიყვარული რესპუბლიკელების მიმართ არ მქონია, მაშინაც კი, როდესაც აშკარად ანტისაბჭოური და ასე ვთქვათ, მაგრამ აქ უკვე იდეოლოგიაზე ელაპარაკი. და იმ პარტიებს მართლა ჰქონდათ იდეოლოგია, რასაც მე დღეს ვერ ვხედავ. თუ გახსოვთ, აი ამ პარტიების იდეოლოგია, რაღაც გამონათქვამები. რა თქმა უნდა. აი რა იყო რესპუბლიკელების მაშინდელი იდეოლოგია? რესპუბლიკის მაშინდელი იდეოლოგია იყო უკიდურესი დაპირისპირებულობა არსებულ, ესე იგი რეალურად რომ ვთქვათ, კომუნისტური პარტია, აი ეს ჯინი რომ მაინდა-მაინც და ამავე დროს წარმომადგენლად თუ აპროფესორად წარმომადგენელი არ იყო იურისტ ბატონ ლევან ალექსიძის დახმარებით, ჩვენ ძლიერი ჯგუფი შევქმნით მაშინ იურისტების, ეხლა არ აქვს მნიშვნელობა, არავინ არ ანიჭებდა თქვა მნიშვნელობას კომუნისტური პარტიიდან არის თუ იმიდან და აი ხო დათო უსუფაშვილი, რომელიც აბსოლუტურად და მე აღმოჩნდა კიდეც რომ და რა თქმა უნდა ძალიან მე ვიტყოდი მოჭარბებულად დასავლური გამოხედვა. მე კი არ ვაკრიტიკებ დასავლურს როგორც ეგეც, მაგრამ არ შეიძლება ცხოვრებდა საქართველოში და ცხოვრებას უყურებდა ვიტომ როგორც პრაღაში ან უკაცრავად მაშინ პრაღაშიც ეგრე იყო, პარიზში ან იმაში რა ქვია მიჩიგანში ცხოვრობ. და რაც შეეხება არაიდეოლოგიზაციას, ეხლა დღეს ხომ საკვირველი მაგალითებია. მაგალითად მოქალაქეთა კავშირის ერთ-ერთი დამფუძნებელი დღეს არის სოციალურ-დემოკრატიული პარტიის ლიდერი. ეგ რანაირად შეიძლება რომ ხდებოდეს? შეიძლება ეხლა რესპუბლიკური პარტიის წევრი გახდეს ამერიკაში ხვალ ანარქისტების ან სოციალ-დემოკრატების პარტიის თავმჯდომარე. ამიტომ მაშინ მართლა იყო იდეოლოგია. ედპს თავის რაღაც პროგრამა მაინც ჰქონდა და თავის მეთოდები და იქ არ მიდიოდა
კამათი თანამდებობებზე და იქ ყველას ცხადად ესმოდა, რომ არავითარი კოალიცია ესე დაპირისპირებულ პარტიებს შორის არც ჩვენ წავიდოდით კოალიციაზე და ის მათგანაც არც ერთი არ მოიქცეოდა ისე უღირსად, რომ თანამდებობის ან პორტფელის ან იქ ბოლომდე მიდიოდა დაპირისპირება, მაგრამ ამ პროცესში ვინც მონაწილეობდა საქმის კეთების დროს ყველა იყო შეთანხმებული. ეს ალბათ მათ ინტერესებშიც იყო. ხედვა საქართველოს ხვალინდელი დღის. რა ჩვენ ვილაპარაკეთ აი ამ გარდამავალ რაღაცა პერიოდზე, როგორ გადავალთ აქედან იქით, მაგრამ აი იქით რა ხდება. ეხლა მე გეტყვით ერთ რამეს და განსხვავება იყო მეთოდებში ძირითადად. ეხლა რამდენად გულწრფელები იყვნენ ზოგიერთი ჩვენი მოწინააღმდეგეები, როდესაც ამბობდნენ, რომ დამოუკიდებელი საქართველო მათთვის მნიშვნელოვანია და მიზანია. მაგრამ კამათი და დაპირისპირება მიდიოდა იმაზე, როგორ მივახციოთ. რა თქმა უნდა, ეს უნდა ყოფილიყო დასავლური დემოკრატიის ქვეყანა, რომელიც გაითვალისწინებდა არსებულ გეოგრაფიულ, პოლიტიკურ, კულტურულ რეალობებს და ეს უნდა ყოფილიყო ადგილობრივი, თუნდაც ისტორიული, თუნდაც ხო აი ჩვენი უძველესი ისტორიის იმ ჩვენი მრავალეროვანი, ასე ვთქვათ, ხო, ქვეყნის თავისებურებებს. არავითარი ბრმა კოპირება, მაგალითად, ბოლონიის პროცესის ან რაღაც ამდაგვარების და იმის, რომ აი მოდი ეს კონსტიტუცია გადავაგდოთ, არ აუშავს, რომ აფხაზეთი აღარ არის ამ კონსტიტუციით საქართველოს. მე ხა ისიც არ ვიცი, შეიტანეს თუ არა დღეს კონსტიტუციაში, რომ აფხაზეთი საქართველოს შემადგენლობაში. იმიტომ რომ წინა ეგრეთ წოდებულ შევარდნაძის პარლამენტში ეს კანონი ვერ მიიღეს კონსტიტუცია და ეს საკითხი ღიად დატოვეს. ანუ ჩამოიკიდა აერში არის აფხაზეთი კონსტიტუციის თანახმად საქართველოს. და რა თქმა უნდა ყველა ერთნაირად უყურებდა. ან სხვანაირად ფიქრობდა, მაგრამ ვერ ბედავდა ამის გამოთქმას. არა იმიტომ რომ დაისჯებოდა ან რეპრესიები იქნებოდა, იმიტომ რომ სრული მე ვიტყოდი საქართველოს მოსახლეობის მხრიდან იქნებოდა აბსოლუტურად გაუგებარი მისი ნებისმიერი ასეთი განცხადება. 9 აპრილის მერე ასეთი ღიად ასეთი რამის განცხადება შეუძლებელი იყო საქართველოში. და რა თქმა უნდა, ვოცნებოდით, რომ ეს იქნებოდა დამოუკიდებელი ქვეყანა, რომელიც არ იქნებოდა ჩაბმული და მიბმული რომელიმე სხვა დიდი გლობალური მოთამაშის ბარიერგარდში არ იქნებოდა მიწებებული. რაც სამწუხაროდ დღევანდელი არჩევანი გვეუბნება, რომ ამის გაკეთება ძალიან ძნელი. ანუ ეს საქართველოს დასავლური ორიენტაცია, იმიტომ რომ ზოგიერთმა რესპონდენტმა მითხრა, რომ არ იდგა საკითხი, საით წავიდოდით დასავლეთი, აღმოსავლეთი, ჩრდილოეთი, ყველას გვესმოდა, რომ მივდიოდით დასავლეთით. რა თქმა უნდა, ჩვენ დასავლეთით კი არ მივდიოდით. ჩვენ მივდიოდით თავისუფალი საზოგადოების. რატო დასავლეთ იაპონიას რა? იაპონია ცუდი ორიენტირი იქნებოდა საქართველოში. მითხარით. რატო მაინც დასავლეთი? ეხლა გეცხო პირობითია, დასავლეთ მივდივარ, მე აღმოჩნდები აღმოსავლეთი. აი იაპონია რითია ცუდი ორიენტირი, როგორც პოლიტიკური სისტემა. რატო ვიზახი ცუდი დასავლეთი? მონარქია იაპონია. მე რა, ინგლისი არ არის მონარქია. შვედეთი სოციალისტური ქვეყნები მონარქიას ინათ, თუმცა მე როგორც სტიქიურ სოციალისტს და როგორც მართლმადიდებელ ქრისტიანს, მონარქია 21 საუკუნეში ცოტა აი ხო იტყვით რომ როგორ არა ეხა მართლმადიდებელი ქრისტიანი მონარქიის მომხრე უნდა იყოს უთანასწორობის მომენტია. არ შეიძლება ერთი ღვთის წინაშე იყოს 21 საუკუნეში თორე ეხა წინასწარ მეთქვა დავითის დროს კი ბატონო, მაგრამ ეხა რაღა დროს იმპერატორია. რაღა დროს იმპერატორია, მაგრამ იაპონიაში ამასაც კი ლამაზი, მაგრამ იაპონია სხვადასხვა სეკულარული ქვეყანა. მიუხედავად იმისა, რომ იქ ბრიტანეთი არის სეკულარული ქვეყანა, მითხარით. როდესაც დედოფალი ანგლიკანური ეკლესიის მეთაურია, რაღაც სეკულარულია მაშინ. საქართველო ბევრად უფრო სეკულარული ქვეყანაა, ვიდრე ბრიტანეთი. თორე ჯერ ერთი დედოფალია, მერე მისი გავლენა არაფორმალური, ბევრად მეტია სამეფო ოჯახის, ვიდრე ბრიტანეთის თან კონსტიტუციაც არა აქვს ბრიტანეთს, ვიდრე ასე ვთქვათ დაუწერელი წესებით ვითომ არის და ამიტომ არ არის ბრიტანეთის სეკულარული ქვეყანა. გააჩნია რომელი დასავლეთისკენ მივდივართ.
არც ამერიკის შეერთებული შტატები არ არის ვთქვათ ლიბერალიზმის მაგალითი და ძალიან ცუდია რომ საქართველოში პრინციპული აღრევა ხდება ორი ტერმინის და როგორც სოფლიოში ბევრგან დემოკრატია და ლიბერალიზმი მონარქია შეიძლება ბევრად უფრო ლიბერალური იყოს ვიდრე ნებისმიერი დემოკრატია დემოკრატია შეიძლება ბევრად უფრო კონსერვატული და არალიბერალური იყოს ვიდრე დემოკრატია ლიბერალიზმი არის თავისუფლება და სირბილე თავრობისა და ხელისუფლების და კალვინისტური ასე ვთქვათ მიდგომა ბევრად უფრო მკაცრია ვიდრე გნებავთ ბრიტანული დღეს ვიდრე ამიტომ არ არის აქ დემოკრატიასა და ლაპარაკი ლიბერალურ და თავისუფალი საზოგადოების აშენებაზე და ერთ რამესაც გეტყვით შეიძლება ძალიან გამიგრძელდა ამ თემაზე ლაპარაკი როგორ წარმოგიდგენიათ ახლა ზვიად გამსახურდია შეიძლება ყოფილიყო არადასავლური მთელი მისი სიცოცხლე იყო საქართველოს და მეორე იყო და ინგლისური პოეზიის თარგმნა და შესანიშნავი მთარგმნელი იყო ერთ-ერთი საუკეთესო საქართველოს ისტორიაში ეს იყო დასავლური კულტურით აღზრდილი ადამიანი მაგრამ ქართველი ისევე როგორც მთელი თაობა რომელმაც განათლება მიიღო საქართველოში იყო უმაღლესი განათლების სამი წყარო ხო ეს იყო გერმანია ეს იყო საფრანგეთი და ეს იყო რუსეთი როგორც ამ ორი ცენტრიდან ხო მიღებული განათლების გავრცელების ერთ-ერთი გზა სადაა დამთავრებული ჩვენ დიდ მწერლებს უმეტესობას ან სადუსავლიათ ჰაიდელბერგში არ ვიცი სორბონა თუ რამე სხვა ფრანგული უნივერსიტეტი იყო და ნაწილი მათგანი ვისაც ამის საშუალება არ ჰქონდა პეტერბურგში იღებდა განათლება აი ამ პერიოდში ბალტიისპირეთის ქვეყნებთან ეროვნულ მოძრაობას ბალტიისპირეთის ქვეყნებთან ეროვნულ მოძრაობას ჰქონდა ყველაზე კარგი დამოკიდებულება ყველა სხვა უცხოურ ქვეყნებს შორის ეხლა მე შეიძლება თარიღები მეშლებოდეს და მე უკვე დაიწყო ის რასაც მე სამხედრო გადატრიალებას უწოდებ ეს ჩემი წამსია და მე ამას ვერასოდეს ვერ გადავერთქვევინებ თანაც ეს გადატრიალება იყო ჩადენილი უცხო ანუ რუსეთის ჯარის პირდაპირი მონაწილეობით იმ პერიოდს სანამ არჩევნები არა მე რატომ დავიწყე ამაზე ლაპარაკი რამდენადაც მე მახსოვს და მე კარგად მახსოვს სწორედ ეს ინფორმაცია რომ მივიღეთ ჩვენ მივედით და უთხარით რომ ბალტიისპირეთის ქვეყნები უკვე ამზადებენ დოკუმენტს საქართველოს აღიარების შესახებ და მე მგონი მიიღეს კიდეც ეხლა ზუსტად მე ვერ ვიტყვი მაგრამ მე მახსოვს რომ ლატვიის და ასე ვთქვათ ნუ ლიტვის და ესტონეთის მხრიდან მე მგონი ერთ-ერთმა უკვე აღიარა გადატრიალებამდე ორი დანარჩენი კიდე უკვე ამზადებდა მე სწორედ ცოტა ხნით ადრე ვიყავი ესტონეთში იქ ძალიან ძლიერი მხარდაჭერა ჰქონდა ჩვენ ესტონეთის პარლამენტში და აი იქ უკვე მიდიოდა ლაპარაკი აღიარებაზე და იმაზე რომ ამან შეიძლება გარკვეული უკმაყოფილებაც კი გამოიწვიოს უფრო დიდი და მძლავრი დასავლელი პარტნიორების მაგრამ ისინი ამ ნაბიჯზე მაინც მიდიან ბოლოს და ბოლოს ორი ქვეყანა იყო რომელმაც სისხლი დაღვარა კომუნისტური რეჟიმის ლიკვიდაციისთვის ეს იყო ლიტვა და საქართველო და იმათმა ზუსტად ის გზა გაიარეს მაგ თვალსაზრისით როგორც ჩვენ სისხლი დაღვარეს იქ ტელე ამასთან ხო იმას ანძასთან და ჩვენთან კიდე აი აქ სულ ახლოს რუსთაველის პროსპექტზე ეროვნული მოძრაობის სანამ ეს მოძრაობა რაც მე რგვალმაგიდათ იქცა ეროვნულ მოძრაობად არის ჯერ და ხდება მზადება ამ პირველი მრავალპარტიული არჩევნების დროს ამ დროს თუ ხდება კავშირი მათგან რაღაცა გამოცდილების გაზიარება მე ამას ვერ გეტყვით იმიტომ რომ მე არ ვიყავი მაშინ დაახლოებული ეროვნული მოძრაობის ლიდერებთან ეს მოხდა მე ვიყავი ერთი რიგითი პარტიის ეროვნულ ლიბერალური კავშირის წევრი ისეც ვერ გეტყვით რომ დიდი იდეოლოგიური პოზიციებიდან გამომდინარე უბრალოდ მე მომწონდა მათი დამოკიდებულება ელემენტარული ჩვეულებრივი აი ყველა ჩვენთვის ცნობილი პრობლემის მიმართ და მე ვიგრძენი რომ მრგვალი მაგიდა არის ერთადერთი ძალა რომელმაც საქართველოს შეიძლება იმ პირობებში ააცდინოს რაღაც ავანტიურებს და მიიყვანოს მართლა აი იმ გზით ეს უდიდეს კრიტიკაზე როგორ თქვენ კომუნისტურ არჩევნებში და ჩვენ ვეუბნებთ კომუნისტურ კი არა ადოლფ ჰიტლერმა რო გამოაცხადოს დღეს არჩევნები რომ საქართველოს დამოუკიდებლობა უნდა თუ არ უნდა და მოგცემს ამის საშუალებას მე ვუთხარი ამის არ გამოყენება არის ანტიქართული საქმე მე დღესაც ასე ვფიქრობ
მithumetes რომ როგორც მე გამოირკვა რომ კომუნისტური პარტია 9 აპრილის მერე საერთოდ არ აპირებდა ძალაუფლებისთვის ბრძოლას. თუმცა ყოველ და ძალიან კარგად ხვდებოდი ხოლმე კომპარტიის წარმომადგენელს კომისიაში, მე წლების მერე ხვდებოდით რაღაც შემთხვევით და ყოველ სხდომაზე სულ რაღაცას, მაგრამ რეალურად ხო კომუნისტურ პარტიას მაშინ რომ ეხმარა ის ხერხები, რომელიც დღეს მსოფლიოს პოლიტიკურ, ასე ვთქვათ, არჩევნების დროს გამოიყენება ხოლმე, რა თქმა უნდა, სულ სხვა შედეგები ექნებოდა. ეს გამოიწვევდა ხალხის აღშფოთებას, ეს ხო, მაგრამ რო ეხმარა და ძალიან აი ასეთი პასი, არა ნიჩბებით და ქიმიური იარაღით და ავტომატებით, არამედ აი 1000 გვარი აი ამ ხრიგით ჯერ 40%-ს დაგითმობდნენ, მერე 30%-მდე ჩაგიყვანდნენ, მერე ცოტა ისე მოხდებოდა. არა, კომუნისტურმა პარტიამ დაინახა, რომ 9 აპრილის მერე თან იცოდნენ ხო ეს გლობალური საითკენ მიდიოდა გლობალური როიქ მე დარწმუნებული რომ ცეკას პირველმა მდივანმა ბევრმა იცოდა რომ ბელოვეჟსკი პუშჩაში რაც იქნებოდა მერე რაღაცა იცოდა მიხვდნენ და არ აუმღვრევიათ არ მაბატიათ აუმყრალებიათ უკვე არსებული სიტუაცია. მაგრამ ამ თქვენს კომისიაში იყვნენ კომუნისტების წარმომადგენლები. როგორ არის? ვიდრე მოხდა ის პუტჩი, ვიდრე გაკეთდა რაღაც განცხადებები და უკვე პარლამენტმა მიიღო დადგენილება კომუნისტური პარტიის ასე ვთქვათ საქმიანობის შეწყვეტის შესახებ. ისინი იყვნენ, ისინი ძალიან მე ვიტყოდი, ბევრი მათგანი პოზიტიურ როლს ასრულებდა, ყოველ შემთხვევაში არავითარი პიროვნული დაპირისპირება არასოდეს არ ყოფილა. აი ხა წეგან თქვით რომ იყვნენ ისეთი ადამიანები, რომლებიც პირველ რიგში პატრიოტები იყვნენ და მერე ვთქვათ კომუნისტები. აი ასეთი ადამიანები რომელთა უკანაც ამორჩეველიც იდგა, ხო იმათ ეს რაღაც 30% ხო მოაგროვეს. აი ესეთი ადამიანების პარლამენტიდან გაშვება რამდენად მიზანშეწონილია. იცით ეს უფრო სიტუაციური გადაწყვეტილება იყო. მე ძალიან წუხوار მე იმ ადამიანებს კარგად ვიცნობდი, იმიტომ რომ თქვენ იცით რომ მე როგორც დღეს ვლაპარაკობდით იმ ჭონქაძის ქუჩის 14 ნომერში ცხოვრობდი და მე ასე ვთქვათ. მე რატო ვამბობ ამას, რომ იცით ამ დროს, როდესაც ხდება მოსკოვში გადატრიალება, მე ერთ რამეზე მინდა კიდე გელაპარაკოთ და როდესაც ხდება ასეთი საშიშროება, წარმოიშვება. ეხლა თქვენ წარმოიდგინეთ მართლა იმ ფუგოს და აი ამ გუნდს რო აიღოთ ძალაუფლება ხელში. არზე არ გაქცეულა ის რუსეთის ჯარი მაშინ ჯერ. აქ იდგა კავკასიაში. 2008 წელს იქიდან მოვიდნენ და რაც დაგმართეს ხო ვნახეთ და წარმოიდგინე ხა იმ სიტუაციაში რომ მე სხვათა შორის ეხლა შეიძლება ზედმეტად ბევრს ვლაპარაკობ, მაგრამ მე მაგალითად გეტყვით თქვენ რომ მეც კი მივედი ზვიად გამსახურდიასთან, მაშინ უკვე საარჩევნო კომისიის დროებით თავმჯდომარე არ ვიყავი მისი პრესსამსახურის უფროსი. და მე ვუთხარი რომ ბატონო ზვიად მოდით ესეთი რამე გავაკეთოთ, რომ ამდენი მითქმა მოთქმა მიდის იმაზე, რომ თქვენ არ აკეთებთ განცხადებას ხმამაღალს ამის წინააღმდეგ და მოდით მე გავაკეთებ. თუ რაღაცა ისე არ წავიდა როგორც საჭიროა, არ დავდადებული ვარ მინისტრად და პრეზიდენტად და არც მოუკვდები ამის გამო და ბევრი ფიქრობდა ესე, სხვათა შორის მე მარტო ჩემი აზრი არ იყო და მითხრა რომ ესე თითის დაბაკუნება რო იცოდე ხელის და მითხრა რომ ესე არჩილ ეს იგი შენგან მიგვარს მითხრა. ვერ ხვდები რომ ეგ ჩვენი საქმე აღარ არისო და ვერ ხვდები რომ ამას რა შეიძლება მოყვეს. რატო ჩეხეთი უკვე განთავისუფლებული ევროპა არ აკეთებს ამ განცხადებას? გააკეთა ბულგარეთის ან პოლონეთის პრეზიდენტმა განცხადება რომ რუსეთში დაგმო ორი დაჯგუფების ერთმანეთთან ბრძოლა, რომელიც მე ღრმად დარწმუნებული ვარ გარბაჩოვი აბსოლუტურად საქმის კურსში იყო ყველაფრის და ასე ვთქვათ ეს იქნებოდა ძალიან და მე ვიცი რუსი გენერლების პოზიცია, რომელიც აქ იყვნენ და ელოდნენ მოსკოვში განვითარებას და უფრო ფუგოს ანაუგრძნობდნენ ვიდრე იელცინს. თქვენ ხომ არ შესწრებიხართ მათგან ვიღაცეები, როგორც ვიცი, მოსული იყვნენ გამსახურდიასთან. მე პირადად არ შეუსწრები ვარ, მაგრამ მე დავინახე, როგორ შევიდნენ ისინი ზვიადთან და როგორ გამოვიდნენ. და
და იქ ყველაფერი ცხადი იყო. რო გაემარჯვა პუგოს, საქართველოში დატრიალდებოდა საშინელება. ეს იყო ის სიტუაცია, თქვენ იცით, რომ გამსახურდიას მერეც ჰქონდა შემოთავაზება, რომ ალბათ რუსები გაიყვანდნენ საქართველოდან და საერთოდ ძალიან ბევრ რამეს პირდებოდნენ. მაგრამ მეორე შემთხვევაში დავი შესწირა, მაგრამ საქართველოს აღარ შეწირავდა და პირველ შემთხვევაში შეიძლება დავით შეეწირა და საქართველოს 10,000-ობით და 100,000-ობით, იმიტომ რომ ისეთი უკვე ხო მოზღვავება იყო ამ ეროვნული და იმდენად გაბატონებული იყო ეს აზრი, რომ ძალიან ბევრი ადამიანი გამოვიდოდა საქართველოში ამის წინააღმდეგ და ძალიან ბევრი შეიძლება სიკვდილითაც და სხვანაირადაც საქართველოში სისხლის თვალს დააყენებდნენ რუსები. მე ესე ვფიქრობ. ყოველს ვეკითხები ამას, თუ მაინტერესებს, ამაზე იყო მსჯელობა. რა უნდა, როგორი რეაქცია უნდა ქონოდა საქართველოს მთავრობას? რა თქმა უნდა, გამსახურდიას არგუმენტების სხვა შორის არავის ყველას გონია, რომ ვინმე ესე იგი გვეშინოდა მისი ან ნუ ეხლა რა შეეცაქმე, ჯერ ერთი მისი არავის არ ეწყინოს, მაგრამ მისი ინტელექტუალური უპირატესობა და თვითონ ბიოგრაფია მისი, ხო? ეხლა წარმოიდგინეთ, ვინ არიან ამ დროს საქართველოს სხვა ძალაუფლება, თუ სხვა უმაღლესი პირები. გინდა ბატონი თენგიზი, გინდა მერე ბატონი ბესარიონი, ბატონი კაკო, ბატონი ნემო, ხო ვინც გინდათ. მათი წვდომა პოლიტიკური სიტუაცია სიღრმეში და მათი ბიოგრაფია. სამწუხაროდ მერაბ კოსტავა აღარ იყო უკვე ცოცხალი, ეს იყო კიდე საქართველოს ერთ-ერთი ყველაზე დიდი დანაკლისი და ყველაზე დიდი ბოროტმოქმედება საქართველოს წინააღმდეგ და წარმოიდგინეთ, ხა ზვიად გამსახურდიას არ ჭირდებოდა არც ძალდატანება, არც მისი სიტყვა ბევრად უფრო მნიშვნელოვანი იყო სწორედ იმიტომ, რომ მას ჰქონდა ბევრად მეტი წვდომა სიტუაციის სიღრმეში და ბ რომ ის იყო ზვიად გამსახურდია, რომელიც ეროვნულ მოძრაობაში მოვიდა არა 89 წელს, არა 87 წელს, როგორც მაშინდელი პარლამენტის თავმჯდომარე, ან საერთოდ 88 წელს, ან 90 წელს. არამედ ის იყო დაბადებიდან ფაქტიურად ამ სისტემასთან მებრძოლი ადამიანი. და მეორე, სანამ მრგვალი მაღლიდის საერთო კრებები სისტემატურად იმართებოდა, გარმახსოვს მე ერთი შემთხვევა, როდესაც მას არ გაეთვალისწინებინოს საერთო გადაწყვეტილება და საერთო აზრი. იქაც კენჭისყრით. ცხადია, ეხლა მისი სიტყვა ჭრიდა ბოლომდე, მაგრამ იყო შემთხვევები, როდესაც ის მოისმენდა ყველაფერს და არ ეწინააღმდეგებოდა საერთო აზრის გამოვლენებას. თუ ამას არ ჰქონდა პრინციპული მნიშვნელობა. წეგან კოსტავას სიკვდილი ახსენეთ და ამაზეც გვეტყვით რამე ეს კოსტავას. მე შემიძლია მხოლოდ ჩემი მე კოსტავას სიკვდილი გავიგე ტროლეიბუსში, როცა მივდიოდი სახში უნივერსიტეტთან ვიყავი და ვთქვი, რომ ძალიან ჯერ ერთი ხო ისეთი პიროვნების მერაბი იყო არაჩვეულებრივი პიროვნება. ბატონი მერაბი, ხა ჩემთვის მერაბი არასოდეს არ ყოფილა. ბატონი მერაბი. პიროვნული უნიკალური თვისებებით დაჯილდოვებული. ის იყო მერაბ კოსტავა რუსთაველის პროსპექტზეც და ის იყო მერაბ კოსტავა რუსული ლაგერის კარცერებშიც. მე ვიცნობდი ადამიანებს სხვადასხვა ჯურის, სხვადასხვა წარმომავლობის, სხვადასხვა ეროვნების, სხვადასხვა კრიმინალურია თუ არაკრიმინალური ასეთ. ისეთი ამბობდა, რომ ეგ მსგავსი ადამიანი არ უნახიათ არასოდეს. ის ყოველთვის მზად იყო, ჯერ სულ რომ ის პოლიტიკას და პატრიოტიზმს თავი დავანებობდა პოლიტიკურ როლს. რომელიც მზად იყო თუ ციოდა და მის გვერდით იყო ადამიანი, რომელიც მასზე მეტად საჭიროებდა ამას, გაიხდიდა პერანგს და ჩააცმევდა და მე ვერასოდეს ვერ დავიჯერებ, რომ მერაბ კოსტავა სმანქანა დაეჯახა ხბოს და შემთხვევით, როგორც მაშეროვი გახსოვთ, ბელორუსიის ცეკას პირველი მდივანი, აქ არ არის პარტიულობაზე, აქ არის მნიშვნელობაზე ადამიანის. დაეჯახა თავის ზილით, შემთხვევით გამოსად იყო, მაშინ ვინ გაგატარებდა ცეკას პირველ მდივნის გზაზე, რომ შემთხვევით დაგჯახებოდა. როგორც ჩერნოვილი, იცით ალბათ ვინ არის ჩერნოვული უკრაინის ერთადერთი ჭეშმარიტი ეროვნული მოღვაწე, რომელიც აგრეთვე შემთხვევით ღამე შეაგდა. მე მგონი ერთ და იგივე ზილი დაღავდათ რუსეთის კგბ-ს, რომ ეს ფუნქცია შეესრულებინა და იქ ზილზე ალბათ რაკეტებიც იყო დამაგრებული და კიდე ამას ნახევრად ყოფილით რომ
მერაბ კოსტავას შემთხვევითი მე არ მჯერა და მე ვიცი რომ ზვიადრსაც არ ჯეროდა მერაბ კოსტავას შემთხვევითი სიკვდილის. რა თქმა უნდა ამის მტკიცებულებები მე არ მაქვს. ამიტომ არ ვახსახელებ არც სახელს, არც გვარს და არც მიუნიშნებ იმაზე, ვინც არც სახელმწიფოს. არც სახელმწიფოს, ვინც ამაში ალბათ გადამწყვეტი. თუმცა ეს ქართველების მონაწილეობის გარეშე არ მოხდა. საერთოდ გვახსოვდეს რომ რუსები ყველაფერს აკეთებდნენ ძირითადად ქართველების ხელებით. გარდა იმ ნიჩბებისა, რომელიც დაურიგეს, თუმცა იქაც ქართული ელემენტი ძალიან მნიშვნელოვანი იყო. 9 აპრილს გულისხმობ. 9 აპრილს რა თქმა უნდა. ეს გადაწყვეტილება არ იყო იქ მიღებული, ეს გადაწყვეტილება იყო იქ, ასე ვთქვათ, რა თქმა უნდა ის იქაური დაკვეთით, იქაური ისეთი ხო რომ თქვენ აი მოიფიქრეთ, თქვენ გადაწყვიტეთ და ჩვენ მერე დაგეხმარებით. რა თქმა უნდა ეს უკვე სხვა ქვეყანა იყო, აღარ იყო ეს 50-იანი და 60-იანი და 70-იანი წლების საბჭოთა კავშირი. ეს ყველაფერი ისე კეთდებოდა. თავი უნდა მოეწონებინა გარბაჩოვს, ტეჩერის, ხო? მარგარეტ ტეჩერთან. პროპაგანდა, საშინელი რუსული პროპაგანდა მაშინ იყო. მე მოსკოვში ხშირად დავდიოდი, მაშინ ასპირანტურაში ვსწავლობდი და გარბაჩოვზე მქონდა წარმოდგენა, რომ უკანათლებულესი კაცი. რომ ტეჩერი მოხიბლა, რომ ტეჩერმა აიღო ყურბილი და დაურეგა ამერიკის პრეზიდენტს და უთხრა რომ აქ ისეთი კაცი მისის, ნუ ეხლა ახალგაზრდა ვიყავი და ასე ვთქვათ, მიამიტი და მართლა მოსკოვში ამის ჯეროდათ და ჩვენც იმედით უყურებდით, რომ მე რომ გავიგონე მისი язდაიოგძე საბაკა პარილესი, აი მივხვდი მისი განათლების და მისი კომბაინიდან პირდაპირ პოლიტბიუროში მოხვედრის წყარო და მიზეზი. აი ერთი ესეთი ამ სიტუაციაში ცოტა უკან დაგაბრუნებთ ახლა, ნუ უკან რამდენად როგორ მოხდა რომ საბჭოთა საქართველოს უმაღლესმა საბჭომ მიიღო გადაწყვეტილება მრავალპარტიული არჩევნების ჩატარების შესახებ. ახლა ეს ვიცით იმდენად რთული საკითხია, რომ ამას სჭირდება სადოქტორო დისერტაციის ან დიდი მოგონებების დიდი წიგნის დაცვა. ჯერდი ეს იყო ზოგადი პოლიტიკური იმპერატივი იმ დროინდელ საბჭოთა კავშირში. ცვლილებები, ხო ეს რატომ საერთოდ რატო დაუშვეს პერესტროიკა მითხარით? რატომ მივიდა მიხაილ გარბაჩოვი იქ? ეხლა მე თქვენ თვითონ გადაწყვეტთ მე ამის გამოქვეყნება ღირს არ ღირს, მაგრამ მე დავჭრთვლი რომ ეს იყო დონოვანის გეგმის საბოლოო წერტილი. დონოვანი იყო პირველი და უჩვიანესი მოაზროვნე მათ შორის, რომელმაც ბონაპარტისგან განსხვავებით და ადოლფ ჰიტლერისგან განსხვავებით აბსოლუტურად სწორი დასკვნა გააკეთა, რომ ქვეყანა, რომელიც იწყება ჩოპში და მთავრდება ვლადივოსტოკში, არ შეიძლება სამხედრო ოკუპაციით ან ინტერვენციით მოშალო ის სისტემა. ის უნდა დაანგრიო როგორ? შიგნიდან. მე მაგალითად ღრმად ვარ დარწმუნებული, რომ ნიკიტა ხრუშჩოვი იყო პოლიტიკური გავლენის გარკვეული პერიოდიდან. ეხლა მოდით გავიხსენოთ, ცივი ომი გვახსოვს. თქვენს გახსოვთ, მეც მახსოვს. შეიძლება და ცივი ომის დროს ეიზენჰაუერის ან რომელიმე სხვა პრეზიდენტის ოჯახი პრაღაში დასახლებული იყო. მაგრამ მართლა მაინტერესებს თქვენი აზრი. ან სოფიაში. შეიძლება და ვარშავის ხელშეკრულების რომელიმე ქვეყანაში ეცხოვრა ამერიკის პრეზიდენტის ოჯახის წევრებს, ქალიშვილს და შვილიშვილებს. გარცულებთ, რომ თვითონაც ძალიან რომ მონდომებოდა ამერიკის ჰოუმლენდის ეს ხო მთელი ეს გამორიცხული იყო ალბათ, არ ვიცი ახლა უზენაეს სასამართლო უბრძანებდა თუ სენატი აიძულებდა მის ქალიშვილს მოკიდებდნენ ხელს თავის ქმრის და თავის შვილიშვილები და წამოიყვანდნენ ყოველ შემთხვევაში იმას დასავლეთ ბერლინში მაინც გაიყვანდნენ ან შვედეთში. ხო? რა ხდება ახლა როცა ცხოვრობს ნიკიტა ხრუშჩოვის ქალიშვილი ქმართან და შვილებთან ერთად? მითხარით, ხო კარგად იცით? პარიზში. ოჯუბე არის ამ დროს კორესპონდენტი მე მგონი პარიზში და თავის რადაჭკატი და თავის ორი შვილი თუ არ ვიცი რამდენი ყავდა არც მაინტერესებს. ცხოვრობს პარიზში. პარიზი ამ დროს რაღაცა კომუნისტური ბუდეა. რა კომუნისტური ბუდეც არ უნდა იყოს ახლა ვინდა რომელი უშიშროების სამსახური მიცემდა უფლებას ამერიკის პრეზიდენტს რომ მის ოჯახზე ცხოვრა იქ. ეს ყველაფერი, ეს არის იქ რაც ხდებოდა, ხო?
მაგრამ ამ თავისუფლებას არ მოგცემდნენ იმდენს, რამდენსაც აიძულებდი. ხო იყო სახაროვისეული თეზა და როგორ უჭერდნენ სახაროვს გარბაჩოვის დროინდელი რუსეთის ისე არც თავის დროზე მაინდა-მაინც ეგეთი დონის დისიდენტისთვის დიდი დისკომფორტი არ შეუქმნიათ მისთვის არასოდეს. ყოველთვის ძალიან კომფორტულად ცხოვრობდა თავის მეუღლესთან და ოჯახის წევრებთან ერთად. ეგ სხვა საქმეა რა შესწირა და რა აკადემიკოსობა თუ ისა. აქ არის ლაპარაკი რომ მე რა კოსტავა კარცერებში იყო და სახაროვი კიდე კომფორტულ ბინაში ცხოვრობდა მე მგონი გორგში რა? კი. ხო და რატო ამბობ ხა ამას? რომ იმდენს მოგცემდნენ რამდენსაც სახაროვმა შესთავაზა საქართველოს ლიტვა საერთო საბჭოთა კავშირის ბევრად უარესი მოდელი ვიდრე იყო საბჭოთა მოწყობის სისტემა. მან თქვა რომ მოდით ყველაფერი ყველას მივცეთ დამოუკიდებლობა. ერთგვაროვნების ორი მდგომარეობა ხა მე განათლებით ფიზიკოსი ვარ და ძალიან დიდი ხანი ვლაპარაკობ ხო? კი ბატონო. ძალიან ხო ერთგვაროვნება როგორ შეიძლება მიაღწია? ან უნდა დაგხვა, ან უნდა გადაადნო ხო? საბჭოთა კავშირი იყო შენადნობი. იქ ლიტვებელურის იყო ეს იყო. აგრა უნდა ყოფილიყო, უნდა ყოფილიყო ის კი არა აფხაზეთიც უნდა დაშლილიყო, ოჩამჭირეთ, გუდაუთად, ხო ამ გალი ყველა რესპუბლიკა უნდა დაშლილიყო და შეექმნა ერთიანი აბსოლუტურად უნიტარული ერთგვაროვანი სახელმწიფო. რომელსაც ისიც კი არ ეკნებოდა, რაც მაგალითად საქართველოს და პატარა რესპუბლიკა სომხეთს, ლიტვას, ლატვიას იცავდა ეთნიკური ასიმილაციისგან. ანუ ჩაწერის არა გაქვს საზღვარი, არა გაქვს არაფერი, არა გაქვს ადმინისტრირებული ის არის. როგორც ერთი რუსეთის ერთი ოლქიდან ისე გადადიხარ საქართველოს და მოძღვავე ხარ როგორ ფიქრობთ? პოლარული წლის იქით რო კაცი დიდ პენსიას მოიხმარდა, მერე საწავიდო და საწესაო თუმენის ჭაობებში თუ შავი ზღვის სანაპიროზე საცხოვრებლად. იქ დაგროვებული საკმაოდ სერიოზული თანხებით. ამიტომ ეს პროცესი იქაც იყო, მაგრამ რა თქმა უნდა იმდენს მოგცემდნენ, რამდენის წამოღებასაც შეძლებდი. ხო თქვა გარბაჩოვმა. Tu эльцima ткаванос. Возьмите столько, берите столько суверенитета, сколько можете или желаете. ამიტომ ეს რთული და მრავალხრივი პროცესია და აქ ერთი რამე არის ძალიან საინტერესო. ელცინის დროს რუსეთი ისეთ მდგომარეობამდე მივიდა. ეხლა მე მაგის პირადად მე არ ჩამიდენია, მაგრამ მე ხშირად ყოფილ ვარ მოწმე იმისა, როგორ შედის ჯგუფი რუსულ გარნიზონში და გამოაქვს იქიდან მაგალითად იარაღი, ან ტექნიკა. ხო შეგვიძლია მე ვიცი ეგ შემთხვევაში. და ეს გარნიზონი იმდენად დემორალიზებული იყო რუსული სამხედრო ნაწილების ისენი რომ იმალებოდნენ. რატომ არ მოხდა დასავლეთის მიერ საქართველოს აღიარება? აი მართლა მაინტერესებს. თუ მათ სურდათ რუსეთის პოზიციების შესუსტება საქართველოში. რუსული ჯარის კავკასიის და საერთოდ სამხრეთის ჯარი. ერთ პატარა გროზნის მთელი რუსული ჯარი იღებდა რამდენიმე წლის განმავლობაში. რატომ არ აღიარეს საქართველო მაშინ ან თუნდაც ორი თვის მერე, ან თვენახევრის მერე, როდესაც აღიარეს ბალტიისპირეთი, დღემდე არ მესმის, უბრალოდ ეჭვები მაქვს, მაგრამ არ მესმის რატომ? როდესაც ამის შესაძლებლობა იყო. აქ სრულიად სხვა ისტორიული პერსპექტივა. რატომ შემოუშვეს რუსები ბაქოში, როდესაც რუსეთის ჯარისკაცებს ერთი წყვილი ჩექმა ჰქონდა 60 ჯარისკაცს და ორი თოფი, რომელშიც თითო ის იყო, ან ორი ვაზდა. რატომ მისცეს ბაქოს ნავთობი რუსეთს? როდის მე გიფიქრიათ ამას? საბჭოთა კავშირი რამ გადაარჩინა? ბაქოს ნავთობმა. იმიტომ რომ თათარსტანის ნავთობი ჯერ არ არსებობდა და ციმბირში მხოლოდ იწყებდნენ ნავთობის დაზვერვას. საბჭოთა კავშირი გერმანიასთან ომში გადაარჩინა ბაქოს ნავთობი. კავკასია შეანარჩუნებინა რუსეთს მხოლოდ დასავლეთის ხელშემწყობმა მევიდოდი პოზიცია. ეს მეორდება, განუწყვეტლივ მეორდება. რატომ შეუშვებენ რუსეთს კავკასიაში? რატომ არ აღიარებენ კავკასიურ რესპუბლიკებს? მე არ ვიცი, მაშინ იყო აღიარებული
1921 წლამდე აღიარა დასავლეთმა, მაგალითად ამერიკის შეერთებულმა შტატებმა საქართველოს, ან დიდმა ბრიტანეთმა. სამწუხაროდ ჩემ ძალიან ნაკლებად განსწავლული ვარ ამ საკითხზე. მაგრამ ის რომ ელცინის პერიოდში რუსეთის გაღვარდა კავკასიიდან დიდ სირთულეს არ წარმოადგენდა, ეს მე შეიძლება ძალიან ცდარი შეხედულება მაქვს, მაგრამ აბსოლუტურად რაღაცა სხვა მიზეზები, აბსოლუტურად სხვა მიზეზები იყო, ვინაიდან რუსეთის ჯარი იყო სრულიად დემორალიზებული და ეხლა ბირთვულ ომს ელცინის დროს არავინ არ დაიწყებდა. მე უბრალოდ თქვენ გესაუბრებით. ხო, რა თქმა უნდა და არა მე უბრალოდ კითხვა ესეთი იყო, რომ როგორ მოხდა ეს თუ გახსოვთ ეს ამბები გადაწყვეტილება მრავალპარტიულ არჩევნებზე. განსაკუთრებით იმიტომ გახსოვთ ეხლა აქ რაც ხდებოდა, გახსოვდებოდა და მოხდა დიდი ზეწოლა. ეხლა მე ერთ რამეს გეტყვით. იქ ფული და პირდაპირ ეს თვით როგორ ამ თვალსაზრისით გარშე მართლა მოხდა ერთიანი, თუ თქვენ ხო გახსოვთ როგორ იყო. არავის აგიტაცია არ იყო. ქართველ ერთს რომელსაც არ მიეცა საშუალება 56 წელს, ხო? ბაჟინ ვინმეს გამოყავდა ძალათი სტუდენტები. როგორ ფიქრობთ? 56 წელს ვინმე ძალით ან აგიტაციით ან პროპაგანდით გაიყვანა? არა. ეს იყო ერთიანი სულისკვეთების გამოხატვა, რომელსაც გარკვეულად ეხა ლიდერების განცხადებები და ისე ხო გახსოვთ პარლამენტის წინ რა ხდებოდა, როცა ბატონი ელდარ შენგელაია გამოდიოდა და ვერაფერი ვერ თქვა. მე ისეთი დარტყმა იყო ჩემთვის, ხო ვიცი რომ უნიჭიერესი რეჟისორია, რომ ბრწყინვალე ფილმებს და ველოდებოდი რომ გამოვიდოდა და რაღაცა, როდესაც გუმბარიძეს საკითხი და ხო უდიდესი დარტყმა. ეს იყო მართლა ეროვნული მოძრაობა. რა თქმა უნდა მას ხალხდა ლიდერები, იმ ლიდერების გარეშე არაფერი არ იქნებოდა, რო არ ყოფილიყო მერაბი, რო არ ყოფილიყო ზვიადი, რო არ ყოფილიყო ასობით უფრო შემჩნეველი და ასე ვთქვათ ნიჭიერი და გავლენიანი, ასე ვთქვათ, ინტელექტუალურად გავლენიანი ხალხი არაფერი არ მოხდებოდა, მაგრამ გადაწყვეტილება მიიღო ბეგნეს. აი ეს ის დაინახეს ვარი ძალა, რომელმაც შეიძლება მეორე 9 აპრილამდე მიიღონოს. და იქ უკვე აღარ იყო ის შეზღუდული რაოდენობა. იქ ყველა მოვიდოდა. და აი ეს სამზადისი ხა მრავალპარტიული არჩევნების. სამზადისი მე ისევ გავიმეორებ. მრავალპარტიული არჩევნების სადღაც მე არასოდეს არ ვიღავი კომპარტიის დამცველი და კომაგი, მაგრამ მე ვიტყვი რომ ძალიან ღირსეულად მოხდა ეგ პროცესი. ორგანიზებულად. მე მაშინ დაუმეგობრდი ძალიან ბევრ განსაკუთრებით აშიტელი უმაღლესი საბჭოს პრეზიდიუმში აი შვა ბურგოლს, რომელიც თქვათ ადმინისტრირებდა რაღაც ისეთი ხო, თქვათ თანაშემწეები, მოადგილეები, რომლებიც უშუალოდ ძალიან დიდ დახმარებას უწევდნენ. სხვა შორის ბატონ ირაკლის კაბინეტი იყო მაშინდელი უმაღლესი საბჭოს შენობაში. იქ ინახებოდა საბუთები, ეს ადამიანები, რომელიც ძალიან დიდი ხელშეწყობა იყო. ცოტა ნაკლები ხელშეწყობა იყო სხვა შორის ტელევიზიაში. იმიტომ რომ მაინც ხო ჯერ ტელევიზია არ იყო წმინდა ქართული დაქვემდებარების ყოველთვის იყო გოსტელერადიოს უდიდესი ხო ზეგავლენა და რა თქმა უნდა მე შემიძლია ვთქვა რომ კომუნისტურმა პარტიამ უბრალოდ სად იყო პარტია იყო მმართველი ჯგუფი რომ ძალიან ღირსეულად მიიღეს ეს პერიოდი. ხა შეიძლება გულისიღებაში ისხდნენ და იცინოდნენ რომ ამათ რო იცოდნენ ეს ყველაფერი ასე ვთქვათ. ალბათ ამდენს არ ინერვიულებდნენ არჩევნების შედეგებზე, იმიტომ რომ მოგვცეს საშუალება რომ ყველაფერი ყოფილიყო ისე როგორც მოხდებოდა. მაგაზე უფრო კანონიერი არჩევნები მე მგონი სხვა არც ერთ ქვეყანაში არ მომხდარა. პერსონალის შერჩევა. იქა? ხო, აი რა. არა, ნუ ჯერ ერთი კრიტერიუმები რა პარტიები მოვიდნენ. თვითონ წარადგენდნენ. რა თქმა უნდა. კანონი გახსოვთ მაშინდელი. თავმჯდომარეს ნიშნავდა და კომისიის წევრს, კომპარტია. დანარჩენები თვით რეგისტრაცია. მე სასაცილო პროცესი იყო, ჯერ მივიდა ერთი პარტია. ამათმა და იმ ერთმა დაარეგისტრირა მეორე, მესამე, იმათმა და შეიყარა ეს ხალხი ერთად. სრულიად გამოუცდელი, მაგრამ როგორ იყო გამოუცდელი? მე კარგად მახსოვს ახლა ბატონი ნოდარ ლაზარიაშვილი, რომელიც დიდი ხანი მუშაობდა პროფკავშირებში, აი ცენტრალურ აპარატში და
უდიდესი გამოცდილება ქონდა აი ასეთი აპარატული მუშაობის. ძალიან ბევრი ყველაზე კარგები იყვნენ ისინი, ვისაც ქონდა აპარატული და რა თქმა უნდა, მერე უკვე როდესაც ეხა ბატონ ირაკლის გამოცდილება, ბატონ ირაკლის წოდნა, ეს ყველაფერი ძალიან უწყობდა ხელს და რა თქმა უნდა, მერე ისეთი ხალხი, როგორც დათო უცუფაშვილი, როგორც მე არა აბსოლუტურად არ ვეთანხმები მის პოლიტიკურ პოზიციას, პარტიას და პლატფორმას, მაგრამ ძალიან ნამდვილად ერთ-ერთი ყველაზე ჭკვიანი და კარგი პროფესიონალი იურისტია დღეს, ვინც კიდევ საქართველოში შემორჩა. ეს ახალგაზრდა ყველა მონდომებული იყო, ყველა ანტებული იყო, ყველას რომზე უნდომოდა 9 აპრილის მერე ვერაფერს სხვანაირად ვერც გააკეთებდა და ვერც იტყოდა რა, დამერწმუნდეთ. რეაქცია როგორი იყო არჩევნების შედეგებზე? ჩემი პირადი თუ რაც მე დავინახე? არა, საზოგადოების. საზოგადოების? თქვენი პირადის მაინც ჩემი პირადი იყო უდიდესი გახარება, გაკვირვება. ამ შედეგებს არ ელოდი. არ ველოდი ნამდვილად. თუმცა მე ხა ერთ პატარა საიდუმლოს მოგიყვებით, თქვენ ისევ შეგიძლიათ ან ჩვენ არაფერს არ ვამბობთ. არა, ხა მე მართლა გეუბნებით ხა ეს არ არის აბსოლუტურად, რომ გარკვეულ პიროვნებებსაც ეხება და შეიძლება არ იყოს ლაზბაზი ჩემი მხრიდან. მე თქვენ ყველაფერს გიყვებით და თქვენ მე ასე ვთქვათ, ხო ეს პოლიტესი უკვე თქვენ დაიცავით, რომ რაღაც ვიღაცას არ დაიცვათ და მე მზად ვარ ნებისმიერი სიტყვა გავიმეორო სადაც გინდა და კიდევ უფრო მკვეთრად თქვენთან მაინც საუბარში რაღაცებს არ ვაძლევ რაღაცის თავს, ჩემ თავს რაღაცის უფლებას. მე კარგად მახსოვს, პირველი ტური რო ჩატარდა, გაუთამაშებელი დარჩა მაპატიეთ ამ სიტყვისთვის ძალიან ბევრი დეპუტატის. და იყო მცდელობა, რომ აი აქ უკვე შეიძლება გარკვეულწილად ეხლა თავის ქებაში ჩამომართვებ და განდიდების მანიაში, მაგრამ აქ უკვე მე მგონია, რომ პირადად მე და ჩემმა უпроსორედ ჩვენი პარტიის წევრებმა სხვა შორის უმეტესობა ქალები იყო. ყოველთვის საქართველოში პოლიტიკური ასე ვთქვათ სპექტრის ძალიან დიდი ნაწილი აქტიურისა არიან ქალბატონები და მოვიდა და ხედავ რა ხდება ომეთქოს. რა იყო მეთქი? სულ ყველა აპირებს რომ კომუნისტებს დაუთმოს როგორ? უკვე აღარა აქვს ის, ხო იცი რომ 50%-ზე მეტი აქვს. რასაც არავინ არ ელოდა. ხო და ხედავ რა და მე ვთხარი ვინთან ბატონი აკაკი მაგალითად ასათიანი, რომლის ის იყო მე მგონი ნოდარნათაძის ბატონ ნოდარნათაძის კონკურენტი იყო მაგალითად ის მაგალითადზე და დაუთმოს რას ნიშნავს? ანუ დათმობა რა არის? არჩევნები მაინც ბრძოლა. უნდა გამოხვიდე, უნდა აქტიურად იარო, უნდა შეხვდე ხალხს, უნდა იქ მიხვიდე. აი ხო რაღაცა ისეთი რა. უკვე რო ხო ვართ უკვე პარლამენტის 50%-ზე მეტი და რაღა გვინდა. ხო და მე ვთხარი არ არის მე ვთხარი ეხა მოდი რა ვინმე უფრო ჭკვიან კაცს ვითხოთ მეთქი. ეხა მე როგორ გითხრათ? რა არის დღეს? მე ხო არ ვიცი არც გარბაჩოვი ვინ არის, არც ის ვინ არაფერი არ მე ვარ ერთი იმის მოსკოვის ლებედევის ფიზიკის ინსტიტუტის დაუსწრებელი ასპირანტი და აქ მუშაობ უნივერსიტეტში და მოსკოვში მივდივარ თან ცოლი მე არ მყავდა და ყველა მივლინებაში დიდი ხალისით დავდიოდი მოსკოვში, ამიტომ არა ვარ ჩახედულია ამ მოდი ვინმეს მე ვის ვითხოთო და მე ვთხარ ბატონ ზეაც უნდა ვკითხო. რატო? იმიტომ მე ვთხარ რომ ჩემი აზრით ყველაზე ჭკვიანი არის ეგ. აი იმ ყოველ შემთხვევაში იმ პროცესებში ვინც იყო ჩართული, ნამდვილად ყველაზე ჭკვიანი იყო საქართველოში. და არა მარტო იმ პროცესებში. ხო და რა და ისა მეორე დღეს მომდის ერთ-ერთი ამ კალბატონები და მეუბნება რომ ზვიადი გელოდება შენთან შეხვედრა უნდაო. ცოტა გამიგვირდა. მივედი ის ესე და მომისმინა და მე ვთხარი არავითარ შემთხვევაში არ უნდა რატო ვკითხო. ეხლა შეიძლება ძალიან ცუდი რამეც ჩავებინე მაშინ. მაშინ პირადად გამზვიადმა იფიქრა და თქვა არა მართალი ხაროში. ჩვენ 2/3 უნდა მოვიპოვოთ. რა არის ამისთვის საჭირო? მე ვთხარი არაფერი ისევე აქტიურად გავაგრძელოთ და ერთი რჩევა მივეცი. რომ ყველა ასეთ გამოსვლაზე ტელევიზიაში უნდა მიხვიდეთ თქვენ თვითონ. ეს იყო მომენტის მოთხოვნა. იმიტომ რომ შესაძაც იმას ელაპარაკება ვიღაცა დეპუტატობის კანდიდატი, მსმენელისთვის ეს იყო სულ სხვა რამე.
და როდესაც გამოდის ზვიად გამსახურდია და ხო მთელი ეს შლეიფი, მთელი ასე ვთქვათ ბიოგრაფია მისი, მერაბ კოსტავასი, ქართული ეროვნული მოძრაობის და ასე შემდეგ. წარმოიდგინეთ, რომ უკვე მეორე ტურში დარწმუნებული ვიყავი, რომ 2/3 მრგვალმაგიდას ექნებოდა. მე მგონია, რომ ეს აუცილებელი იყო, თუმცა ბევრი მეტყვის, რომ აი შენ პირველმა შეუწყო ხელი, რომ საქართველოში ხო ერთპარტიული ეს რომ ასე არ მომხდარიყო, ეროზია მოხდებოდა პარლამენტის. 52%-დან 3%-ის გადაბირება არაფერი არ არის. უდიდეს გავლენას შეიძენდა სახალხო ფრონტი, რომელიც მე დღემდე ვამბობ, რომ იყო კონფორმისტული და კოლაბორაციონისტული პარტიის მიმართ, იმიტომ რომ როცა ფონდის ხო ამხელა პოლიტიკური წონის კაცი მაშინ ბატონი ნოდარნაძე გეუბნება, რომ მივიღოთ კომუნისტური პარტიის წევრები და გამგეობაშიც მე ვუთხარი, როგორ სახალხო ფრონტის ძირითადი იდეა, რომ კომუნისტურ პარტიას რაც მეტი ხმაცა ართვას და ერთპარტიული ის დაამთავროს კომუნისტური ერთპარტიული სისტემა. არა ერთპარტიული ძალაუფლება პარლამენტში ხშირად არის, რომ 2/3-იც აქვს და მეტიც, მაგრამ ერთპარტიული სისტემა უნდა დასრულდეს. ამაში მე გეთანხმებით, რომ მაგრამ ეს კიდე ერთხელ მეტყველებს იმას, რომ ზვიად გამსახურდიას არ ქონდა რაღაც აკვიატება, რომ მხოლოდ ის არის და მხოლოდ მას არის და რატო რომ კითხა მე ვუთხარი, აი ეს 2/3 თუ არ გვექნება ნებისმიერ კანონზე იქნება ხო ვერც ერთ ორგანულ ხო ვერც ერთ კონსტიტუციურ ცვლილებას ვერ შეიტან თურმე. არა და ეს არის სიტუაცია, როდესაც ერთი სახელმწიფო როგორ უნდა შეცვალო ერთი სახელმწიფო მეორე სახელმწიფოთი, უბრალოდ მართვის სისტემა. თუ არ აქვს უფლება რომ კონსტიტუციური ცვლილება შეიტანო. ეს ხო გამორიცხულია, მაშინ გაქვს იგივე საბჭოთა კანონმდებლობა და ყავს ეროვნულ განმათავისუფლებელი, ასე ვთქვათ, მოძრაობის მთავრობა. ეს ხო აბსურდი იქნებოდა. მე ესე ვფიქრობ დღესაც. არჩევნების დღე თუ გახსოვთ პირველ ტურზე ალაპარაკი. გახდება? მახსოვს კი. სხვათა შორის ძალიან აი ხა იმ სიტუაციას რომ ვიხსენებ, ცოტა მიგვირს იცით რატო იყო ასეთი. მე ისე ვთვლი რომ 9 აპრილმა იმხელა გავლენა იქონია, არა მხოლოდ ემოციური, არამედ ნუ ხალხმა დაინახა რომ ყველა 9 აპრილის მეორე დღეს ყველას ჰქონდა საშინელი შიშისძარი წემდა. მაშინ რომ მომხდარიყო კიდე რაღაცა დამსჯელეობა, მაგრამ უკვე აღარ ქონდა ამის არც თავი და არც სურვილი თვითონ ისინიც ხო ქართველები არიან. ან ისინიც ხო რუსები არიან, ისინიც ხო ბალტიელები იყვნენ ის ბრაზაუსკას. ვიხდნენ ხო, რევოლუცია ხო იარაღი ტარგეტდება, რევოლუცია ხდება ადამიანის შეგნებაში. რა არის ძალაუფლება? არის ვიღაცის ნებაყოფლობითი დამორჩილება მეორე ვიღაცის მიმართ. აი სულაც ის რო იყოს ხო, ამერიკის პრეზიდენტს ხა ისეთი წერილ შეეგრას, რომელიც მას არ ემორჩილება. ბოლოს და ბოლოს თალიუმს და წაუსვამენ ხურმილზე და ხო, ეს ნებაყოფლობითი დამორჩილება ადამიანებისა, რომელიღაც ადამიანების, რომელიღაც ჯგუფის მიმართ და იმათი ნებაყოფლობი ეს ის ხო არ არის, ის რა ქვია, ფარაონების ხანა. ნებაყოფლობით რაც არ უნდა კანონში ეწოდოს, თუ მისი შემსრულებელი ნებაყოფლობით არ დაემორჩილება თავის ზემდგომს და აქ უკვე ხო გახსოვთ მილიცია რა დღეში იყო მანამდეც ხა მე როგორ შემიძლია ეს დავგარგო 14 აპრილი ყველას გახსოვს ხო? ვინ უძღოდა წინ უნივერსიტეტის ყოლონას? უნივერსიტეტის რექტორი დავით ჭიკვიშვილი. ეს ხო იყო იმის ნიშანი, რომ უკვე აღარ არის ის, აღარა ვართ მონები, აღარა ვართ ხმაგლეხები. რექტორი ჩადგა და უთხრა და რო კითხეს ადმინი ხარ, ამათ მარტო ხო ვერ გაუშვი. ძალიან ღირსეული კაცი იყო. შეიძლება დიდი მეცნიერი არ იყო, მაგრამ ძალიან ღირსეული კაცი იყო და წავიდა წინ, იმიტომ რომ იცოდა რომ სტუდენტებს ვერ გააჩერებდა და მათი სიცოცხლის შეწირვა და თვითონ გადარჩენა ნახდათ მე ესე ხსნი ასეთ ქცევებს. აი ეს იყო რეაქცია. ამან გამოიწვია ის რაც გამოიწვია. იმათ დაუშვეს და ხალხმა გამოართვა. უბრალოდ წაართვა, ამას არც ისინი არ ელოდნენ. რამდენად იგრძნობდა ეს თავისუფლება იმ არჩევნების დღეს? სადმე ეწოდა? მე გეტყვით რომ არჩევნების დღეს თავისუფლება ჯერ არ ირჩევდნენ, მაგრამ მაშინ საქართველოში ბიულეტენებს ითვლიდნენ 3 საათის განმავლობაში. ეხლა რატომ ხაც 5 დღე ჭირდება?
ეხლა ბევრჯერ ვითვლით. რატო ვითვლით ბევრჯერ? ჩინეთში ითვლიან 4 დღე. მილიარდამდე, მილიარდზე მეტი ამბობ. მოვიწყევით ესეც საინტერესო. აი საარჩევნო უბანი როგორ ფუნქციონირებდა, რამდენი ადამიანი ემსახურება? როდესაც მე კარგად მახსოვს, ახლა სრულიად შემთხვევით მოხდა ის ხალხი საარჩევნო უბანზე. ტრეინინგი გაიარეს. არა, რა ტრეინინგი ახლა საარჩევნო უბნების იგივე ხალხი იყო უმეტესობა, ვინც მანამდეც. კომუნისტური არჩევნების აი ეს ინფრასტრუქტურას ხო ვერ შეცვლი იმ დღეს. ეხლა ვინ უნდა იყოს მასწავლებელი, საბავშვო ბაღის გამგე, სკოლის დირექტორი, პოსტის ისე ვამბობ რა, ხო პირობითად. მე კიდე ერთ საინტერესო რამის მომხდარა. არავინ ითვლიდა ესეთი ყურადღებით. საგა, იმიტომ რომ არ იყო საჭირო. SSR-ში რა არ იყო საჭირო. აკაც არ იყო საჭირო. ყველა მიცოდა რომ პატიოსნად უნდა დაითვალო. მაშინ გახალბებაზე აზრიც არ იყო. ეხლა მეცაც გეტყვით. მე ხო ჩამოყალიბდა ეს ორპარტიული პარლამენტი, იქ ხო მე ვიღაცები შემოვიდნენ ეს უკიდურესად დაპირისპირებულები მაჟორიტარული ისით გვალმაგიდას. მე არ მახსოვს არც ერთი შემთხვევა, არა თუ საარჩევნო კომისიაში. ეს გამორიცხული იყო. პარლამენტის ხდომაზეც აი ესეთი მოტრული დამოკიდებულება შეურაც მყოფელი. მე არც ერთი შემთხვევა. შეიძლება თქვას რომ შენ ხარ, ვთქვათ, ხო შენი სახარ, შენ ესახარ ცენზურას და იმიტომ რომ არ იყო ზიზღი ერთმანეთის. ეხლა ხანდახან ისეთი რამე გესმის რომ ნუ ეხლა კაც მეორე კაც თუ არ ეზიზღება ეგეთ რამეს ვერ ეთქვის. არ მეტანხმებით? არა, მართლა გითხრათ რომ გითხრათ რომ ძალიან კარგად მახსოვს ეს ყველაფერი მაშინ რამდენად პოლიტკორექტულები იყვნენ, ალბათ არ მესმოდა მაგდენი, ნუ ძალიან პოლიტკორექტულები. შეიძლება უხეშები ვიყავით. შეიძლება გვეხვირა ხმაზე, მაგრამ პოლიტკორექტულები ნახდათ ვიყავით და ადამიანის პიროვნებას ისე არ ვეხებოდით. პოზიციას ვეხებოდით. ვკამათობდით, მაგრამ რამდენჯერმე მე კარგად მახსოვს კომისიის ხდომის იმიდან ავდექი და გამოვედი. იმიტომ რომ როდესაც ლაპარაკი იყო მიზეზის მოდებას, ნუ გეტყვით ახლა რაზე იყო კონკრეტულად ლაპარაკი. საქართველოში რომ თავისუფლდებოდა, დანიშნავდნენ ვიღაცას იმას იზამდნენ ამას იზამ და დაგროვდა ესეთი 4-5 შემთხვევა. და ამას კანონი გვაძლევდა დროს რომ ნუ 3 თვის განმავლობაში უნდა მომხდარიყო ან 2 თვის ანუ საკანონმდებლო ორგანოში გათავისუფლდა დეპუტატის ადგილი, მაგრამ უბრალოდ ადგილი კი განთავისუფლდა, მაგრამ ეს დეპუტატი არის კანონი გაძლევს საშუალებას რომ ახალი არჩევნები დაინიშნოს 3 თვის მერე. ხო და ნუ ესეთები დაგროვდა უკვე საკმაოდ ბევრი და ვიცით რომ ზოგი 1 თვეში, ზოგი 2 თვეში, ზოგი 3. ჩატარდა საპრეზიდენტო არჩევნები. ზვიად გამსახურდია გახდა საქართველოს პრეზიდენტი. მეორე დღეს რომ მივედი საარჩევნო კომისიაში, ნუ მესამე დღეს დგება საკითხი რომ აი გამსახურდიას ოლქში უნდა დაინიშნოს ძალიან სწრაფად არჩევნები. მე იმიტომ კი არა ახლა რომ ხო არის კაცი თვითონ არ დაარღვევდა ამ კანონს. გამორიცხული იყო. მაგრამ რატომ შეიძლება რომ უჯმაჯურიძის ოლქი იყოს 3 თვე წარიელი? რატო არ შეიძლება რომ გამსახურდიას ოლქი იყოს 4 დღით, 5 დღით, 1 კვირის მერე დადგეს ეს საკითხი? არა, აი ეს იყო პირველი შემთხვევა, კარგად მახსოვს და კიდე ერთხელ კარგად მახსოვს არჩევნები იყო რომელიღაც არჩევნების გაუქმებაზე და მე ვთქვი რომ დღეს ეს ახალი ეს საკითხი არ განიხილება. განიხილება შემდეგ სხდომაზე. თუ არ არის მომზადებული, არ არის კონსულტაცია და კარგად მაგ ძალიან გამიგვირდა ვახტანგის განცხადების ხმალაძესთან რომ ავდექი და წამოვედი ხე იქ არ იყო არასოდეს არც ხმამაღალი ლაპარაკი არ ჭუმი არ კამათი და ის იყო მაგრამ გამოვედი მეორე დღეს მოვდივარ კომისიაში და მითხრეს რომ გუჟენო ეგენი დარჩლენო და კენჭი უყარეს და ეს გადაწყვეტილება მე აი ეს იყო ორადორი ეპიზოდი არადა მაშინ ბევრად უფრო მნიშვნელოვანი საკითხები რჩება ზოგჯერ წყდებოდა ზოგჯერ ვიდრე ეხა ჩვენ პარლამენტში ხდება მაგრამ აი ეს ორი შემთხვევა მახსოვს კატეგორიულად და მე ვახტანგი შემთხვევა ერთხელ და დიდ საზოგადოებაში ერთად ვიყავით ბევრი ხალხი იყო და მე არ მithავს ვახტანგმა თქვა რომ მეო თავს ვდექო რომ ჩვენ არც ერთი უკანონო გადაწყვეტილება არ მიგვიღია მეცაც ჩვენ მეო სიტყვას გაძლევთ რომ ჩვენ არც ერთი უსამართლო გადაწყვეტილება არ მიგვიღია ამას თავისაკებრად არ ვამბობ
ამას ვამბობ იმისთვის, რომ დავახასიათო ის სიტუაცია, რომელიც მაშინ იყო. არასოდეს პარლამენტი არც მახსოვდა ვინ რომელ პარლამენტში ვინ ვის წარმოადგენს. არ იყო ეგეთი პოლარიზაცია. საკითხის მიხედვით შეიძლება რესპუბლიკელს უფრო მხარი დაეჭირა რგვალი მაგიდისთვის, ვიდრე მაგალითად სახალხო ფრონტის წევრს. ან თვითონ რგვალი მაგიდა ხანდახან ვერ აგროვებდა უმეტესობას. არ იყო ინტერესების მიხედვით თუნდაც პოლიტიკური. რაღაც უფრო ზოგადი შეხედულება იყო, სასარგებლოა ეს, გონივრულია, ლოგიკურია, თუ რა არა. მართლა სხვა სიტუაცია იყო. აი მას როგორ ახერხებდით ამ ხმებს, რომ ორ დღეში ითვლიდით თუ სამ დღეში? რა უნდა მაშინ თან ეხა დღეს რა უნდა, თორემ მაშინ 5.5 მილიონი კაცი ცხოვრობდა, ხო, საქართველოში. 5.5, 60% დაახლოებით. ამიტომ ეხა მიგვირს 3.5 მოსახლეობაც 3.5-ია და ამომრჩეველი 3 მილიონია და ეგ როგორ ხდება? 60% საქართველოს დემოგრაფიული სიტუაციის დროს, ხო, როდესაც ასეთი დაბერებულია მოსახლეობა, 60% არის მაქსიმუმი მოსახლეობის ამომრჩევლების. და რა თქმა უნდა ამას სიების შედგენა პასპორტს ხო ყველას აძლევენ. რა თქმა უნდა სიების შედგენა. იმ პასპორტში ხო წერია ასაკიც, ხო? ეხლა დავიჯერო ის რეესტრი არაძლევს საარჩევნო კომისიას ამ წლების განმავლობაში 92-დან მოყოლებული. რატო იყო სულ კამათი სიების შედგენა? რატო უნდა შედგეს სიები? არის საპასპორტო მონაცემები. ყველაფერი ცხადია. თქვენ როგორ ჩანს მაგას ვერ გავიგებთ? არა მე უნდა მე წესი თქვენ არ გეწყინოთ, მაგრამ თქვენ შეიძლება ვერ გაიგებთ, მაგრამ მე წესით უნდა მეცმოდეს. არა თქვენ იმიტომ თქვენ როგორც თქვენ ყვებით და სხვა თქვენ ყველაზე პატიოსანი არჩევნების კომისიაში იყო. ნამდვილად ამას მე ვამტკიц, არა მარტო პირველ არჩევნებს. ხო და ამდენად ახლა პატიოსანმა ხო არა მე ვერ დავუბრალებ ყველა დანარჩენს გაღალბებაში და თაღლითობაში, მაგრამ აი რაღაც ნიუანსები ერთ იმას მოგეთქვით კიდე. მაშინ იქვეყნდებოდა გაზეთში ყველა ოლქში და ყველა უბანზე არჩევნების შედეგები. აი გაზეთი საქართველოს რესპუბლიკა გამოდიოდა აი ასეთი სისქის. და იყო არჩევნების შედეგები, ამიტომ ყველა ადამიანს შეეძლო ენახა მის უბანში, ანუ დამკვირვებელს არ დამკვირვებელ, ხო? ეხლა გულ წრფელად გეტყვით. იყო შემთხვევები, როდესაც ოქმი დაგვიბრუნებია, იმიტომ რომ არ შეიძლება ამომრჩეველი ყოფილიყო 60%, ნუ 600 კაცი და 610-ს მიეძახმა. თან არა აქვს მნიშვნელობა ვისასაკეთო. არის იყო კიდე მეორე პრობლემა. განუწყვეტ კომისიაში მოდიოდა ხალხი და მეუბნებოდა. მე ჩამოვედი დავუშვათ ზუგდიდიდან, ხო და უნდა მივცე ხმა რბალ მაგიდას. მეუბნებდი ვერ მიცემთ ხმას. თქვენ ან უნდა ყოფილიყავით იქიდან გადმომაგრებული, ისე შენ არ გესმის მე რბალ მაგიდას ვაძლევ. ეხლა ზუგდიდი ისე მოვიყვანეთ, თორე თელავიდანაც ჩამოდიოდნენ და გორიდანაც. მეუბნები ვერ მოგაწემინებთ ხმას. როგორ კაცო? მოღალატე ხარ შენ. რა ვქნა? ჯერ იმიტომ რომ არ მჭირდება, მეორე იმიტომ რომ ვერ გავაკეთებ ამას, მესამე იმიტომ რომ ვთვლი რომ არ უნდა გავაკეთო და მეუთხარი აი ამ კომისიის წევრებს ხო ხედავ 25 კაცი რო არის იქ დარბაზში. აი ყოველი მათგანი მოვა და შეამოწმებს და იტყვის რომ ეს რა გიქნი. აი ძალიან კარგი სიტუაცია იყო საარჩევნო. რეფერენდუმი ხო საერთოდ ზღაპრული რაღაცა. მაგრამ სანამ რეფერენდუმზე გადავალთ, რეგიონები ხო აი ეს განსაკუთრებით ეგრეთ წოდებული პრობლემური რეგიონები, ანუ ავტონომიები. აი იქ როგორ ჩატარდა არჩევნები? ამ რომელ ავტონომიას გულისხმობთ? ნუ გულისხმობ დავიწყოთ აგერზე. ეხლა მე ვიტყვი კიდე ძალიან ბევრი თავისქება გამომდის, მაგრამ ამავე დროს ეს არის სამწუხარო ძალიან ამბავი. თქვენ გახსოვთ ალბათ ეხლა რეფერენდუმზე ცოტა გვიან გეტყვით და თქვენ გახსოვთ ალბათ გარბაჩოვის რეფერენდუმი რომ უნდა ჩატარებული. მაშინ აფხაზი ქართველობის ერთ-ერთი დიდი მოღვაწე კაცი და ძალიან სერიოზული, ძალიან ბევრი ფუნქციის შემსრულებელი ამ ამ მიმართებით ნუგზარ გალობლიშვილი. ჩამოვიდა და თქვა რომ ძალიან ცუდი სიტუაცია არის იქ. რატომ მეუთხარით? ბატონ ზვიათთან შევიდა და მიძახოს რა ხდება მეთქი. აი ეს კარუსელები ხო? დასვა მენო და დააყავთ. ესე არიო დაგეგმილიო და რა ვქნათ?
ეს ის დრო არის, როდესაც ჯერ აფხაზეთში არჩევნები არ არის ჩატარებული, როცა არ ძინბა ჯერ არ არის აფხაზეთის და უცებ ზუსტად მეუბნება რომ რა უყოთ ამას. მე ვთქვი არაფერი, ერთადერთი არის რომ ჟურნალისტები, უცხოელი ჟურნალისტები ჩავიყვანოთ მეთქი. სხვა გამოსავალი არ არის. რომ უცხოელმა დამკვირვებლებმა ხო იმის შიშით რომ უცხოური პრესა ხო გაუგზავნე რომ შენი ჟურნალისტი ამას წერს და შენ და კარგად მახსოვს რომ იმ საღამოს 5-6 კაცი სხვადასხვა პარტიებიდან კვალი მაგიდიდან რუსთაველის საზოგადოებიდან ჭავჭავაძის საზოგადოებიდან ქალბატონი რუსიკო კოპაძე დავსხედით და იმათ მასიები მოამზადეს ვინ არის და მიერეკეს მორეკა ავიგეთ მოკლედ თბილისში ვინ არის უცხოელი ჟურნალისტები დაურეკე მაშინ მე ავიაციის სამართლოს მე ვთქვი თვითმფრინავი მჭირდება მეთქი რა გინდათ ამხელა თვითმფრინავი ერთ კაცო მე ვთქვი მე ჩემს კი არ მინდა მე ბილეთით დავფრინავ მე ვთქვი და მინდა იმისთვის რომ გაფრინდეს სოხუმში ხვალდილით და ერთ ღამეში მოვაგროვეთ სრული თუ 100 ну მოკლედ 124 კაცი ჩავშვით ამდენი უცხოელი 124 კაცი კი ну ეხა ერთი უცხოელი იყო მაშინ ბალტიისპირელიც და ლატვიელიც, ესტონელიც და უკრაინელიც და ბელორუსიც და ყაზახიც და ყირგიზიც. გარდა ამისა დაახლოებით 65-მდე აი გიოტეანუმის რედაქტორი იყო შემთხვევით და მე მივედი მასთან პირდაპირ და ღამე დაუკაკუნე და ერთ წუთი და მითხრა რომ იცი რომ დაგინახეთო შემეშინდაო. რომ აი საბჭოთა კავშირში ვარ ხო საქართველოში ვარ და შემეშინდა რომ განსაკუთრებით მას მერე რაც ლოს-ანჯელეს ტაიმსი წერდა ხოლმე საქართველოს შემეშინდაო რომ ალბათ ჩამიყვანენ იმაში პინოჩეტი და ის გამახსენდაო ჩი მე ვთხარი არა მე ვთხარი ერთი თხოვნა აქვს მაგრამ ძალიან გთხოვთ მეთქი ამ ძალიან გთხოვთაზე კიდე მე ვთხარი ხვალ სოხუმში უნდა გადაფრინდეთ მეთქი და რასაც თქვენი თვალით ნახავთ ის უნდა გითხრათ ასეთივე სიტუაციები როცა იყო კიდე ჩავდიოდი მოსკოვში მაშინ ჯერ საერთო ხო არ ქონდა წარმომადგენლობა და იქ დავიბარებდი ბევრი მოსკოვიდან ჩამოფრენილა ძალიან ბევრი ეს უკვე ჩვენ რეფერენდუმზე და საპრეზიდენტო არჩევნებზე როცა დგებოდა საშიშროება რაღაცა მოხდებოდა და ჩვენ არ დაგვიჯერებდნენ ჩავდიოდით მოსკოვში ეხლა მოსკოვში მადლობა ღმერთს უცხოელი ჟურნალისტების ალბათ 1000-ობით და ვეხვეწებოდით ძალიან გთხოვთ არ გარჩევთ ვინ ახართ რა ხართ რა პოზიციის ხართ მოგბრძანდით ხვალ აეროპორტში ამ დროს ჩასხდებით თვითმფრინავში ჩაგიყვანთ ნახავთ რასაც თქვენი და ამან დამღუპა მე სხვათა შორის რომ პრესის სამსახურის თხოვას ეთქობა ჩააწვეთა ვიღაცამ რომ რა აკრაგი იყოს მოკლედ მაგას და ძალიან რა ვიცი რომ ყოფილიყო დასავლეთის აღიარება რა თქმა უნდა სულ სხვანაირად წავიდა დასავლეთ არავითარ სამოქალაქო დაპირისპირებამდე ეს არ მივიდოდა ესეც ისევ ჩემი პირადი აზრი აი ეს სოხუმში ჩაყვანილი ჟურნალისტების ამბავმა შედეგი გამოიღო რასაც ელოდა ერთადერთი ადგილი სადაც არ ჩატარდა გარბაჩოვის რეფერენდუმი იყო აფხაზეთი დილად გადაამოწმოთ ეგ ფაქტი არა კიდე სხვადღაც იყო ალბათ საბჭოთა კავშირში ყველაფერი მაგრამ ერთ-ერთი გამონაკლისი სადაც გარბაჩოვის რეფერენდუმი ვერ ჩატარდა იმდენად რამდენადაც არ მოხდა მისი ასე ვთქვათ ფორმალიზაცია და ლეგალიზაცია ესე აფხაზეთი ჩვენი რეფერენდუმი ჩატარდა ყველგან ჩვენ დავბეჭდეთ პირველი შემთხვევა ჩვენ შევქმნით აფხაზური გრაფიკას კომპიუტერული ჩვენ დავბეჭდეთ ეხლა როგორ შეიძლება თქვა რომ იქ იყო რაღაცა ანტირუსული ან ანტი ჩვენ დავბეჭდეთ ბალტიისპირეთში არ დაუბეჭდიათ ან იმაში უკრაინაში გაგაუზებისთვის ჩვენ დავბეჭდეთ ყველა ენაზე ქართულად, რუსულად, სომხურად, ოსურად, აფხაზურად და აზერბაიჯანულად ბიულეტენები. კენჭისყრას შეიძლება ჩაეტარებინა ქართული ბიულეტენით ან იმ რაიონებში ცხადია, სადაც ასე ვთქვათ კომპაქტურად ცხოვრობენ და რეფერენდუმზე ტოტალურად ყველა მისცა საქართველოს დამოუკიდებლობას. თუ პრეზიდენტის არჩევნებზე ბატონმა ვალერიან ადვაძემ
მიიღო გარკვეული მე მგონი 6% მიიღო ხმების, იმიტომ რომ ყველა მასს ასე ვთქვათ, არავითარი მე პატივს ვცემ მას და წესიერი კაცი იყო იმ დონით, რამდენადაც მას წესიერება ესმოდა. მაგრამ და ამას არ გამოუწვევია არავითარი ცხადია რომ ეხლა სომხები აძლევდნენ მე უკვე ადგილობრივ არჩევნებზე ეხლა ახალქალაქში სომეხი პრეფექტი იყო ხო მარნეულში ალბათ აზერბაიჯანელი პრეფექტი თავის ლოკალურ დონეზე მაგრამ მე უნდა გითხრათ რომ არც აზერბაიჯანში და არც აზერბაიჯანულ და არც სომხურ იმაში არავითარი უკმაყოფილება რეფერენდუმით ან პრეზიდენტის არჩევნებით არ ყოფილა. ეხლა რაც შეეხება ცხინვალს ჩემი პირადი სურვილი იყო რომ ქართულ სოფელში მაშინ გამოსვლა ძალიან ადვილად ხდებოდა რომ ქართულ სოფლებში ყოფილიყო საარჩევნო უბნები და ვინც შეძლებდა ერთი კაცის რომ მოსულიყო იქიდან ცხინვალიდან უკვე კარგი იყო 10-იც მოვიდოდა 100-ც მაგრამ ნუ აკომისიამ არ გაიზიარა ჩემი ბოჭოს ვალმა მაგიდან არ გაიზიარა ეს წინადადება რატომ რა იყო გვალი მაღაზიის მირდო 7 წევრი იყო გვალი მაგიდიდან 7 პარტია იყო გვალ მადგეში თუ 6 აღარ მახსოვს ახლა ზუსტად გეტყვით რატომ რომ ხალხი შეიძლება დარტყმის ქვეშ დადგეს ის ვინც იქიდან გამოსვლას მოინდომებს და რა მოხდა მე დილარ ხაბულიანმა მე დაურეკე უკვე კომისიამ ესე გადაწყვიტა თანხმობარ გვალ მაგიდაშივე იყო ეს გარკვეული ჩემი საქციელი უკმაყოფილება თუმცა ამის გაცხადებას ვერავინ არ ვიტყოდი ვერ ბედავდა მაგრამ ნუ არასწორად იქნებოდა ეს ახმული რომ კომისიის ასე ვთქვათ თავმჯდომარეზე რაიმე ზემოქმედება ყოფილიყო არ მქონდა მნიშვნელობა მე მათი პარტიის წევრი ვიღავი თუ არ ვიღავი წესი არ იყო რომ საარჩევნო კომისიის თავმჯდომარე ის მიუკერძოებლობა ეჭვის ქვეშ დამდგარიყო რომ მე სხვაზე მამაცი და გამბედავი კი არ ვიღავი არ იყო წესი და ესე იგი დავსვით ეს ახალგაზრდა ბიჭები ვინც იყო ჩვენი კომისიის წევრები მიუხედავად იმისა ამისი იყო თუ იმისი იყო ჩავსვით ბრონევიკებში და შევიდნენ და საარჩევნო ყუთები შეიტანეს რომ დიდი მანძილით არ ყოფილიყო გამოსასვლელი იქიდან ადამიანი სასწაულად არის გადარჩენილი ჩვენი კომისიის რამდენიმე წევრი სასწაულად არის გადარჩენილი რამოდენიმე ოსი იქიდან ვინც გამოვიდა ხმის მისაცემად. იმიტომ რომ ხა წოლი ყავს, სოლსი, შვილი, ქართველი ყავს, ისა ყავს, ესა ყავს და ძალიან ბევრი გამოვიდა სოჭ. თუმცა მე დღემდე მიმაჩნია რომ უნდა სოფლებში ყოფილიყო და უნდა კომისია მჯდარიყო იქ. მაგრამ გამოიტანეს და სასწაულად არის გადარჩენილი რამოდენიმე ადამიანი აი იმ ბიულეტენებს, რომელსაც ხანდახან ისეთი იაფი პასი აქვს ხოლმე. სხვა ქვეყნებში და სხვა იმაში. სისხლით იყო იქნებოდა გადახდილი მაგ ბიულეტენების პასი. აი ესე მოხდა არჩევნები ოსეთში. და რეფერენდუმი აფხაზეთში. რეფერენდუმი აფხაზეთში. ეხლა გულწრფელად გეტყვით. აღარც მახსოვს ჩატარდა რეფერენდუმი აფხაზეთში, მაგრამ მე დარწმუნებული ვარ რომ ჩატარდა. იმიტომ რომ ის ბიულეტენები წავიდა და იქიდან ოქმები მოვიდა. აი მართლა ეხლა ხო ვითომ ჩემგან უპასუხისმგებლო განცხადებაა, მაგრამ არ მახსოვს. იმდენად ერთიანი იყო და ეხლა თქვენ გაიხსენეთ მერე სიტუაცია აფხაზეთში. კიდე ერთი შემთხვევა, როდესაც მე კატეგორიულად წინააღმდეგი ვიყავი, რომ აფხაზებისთვის ერთი ხმით მეტი მიეცათ, ვიდრე ყველა დანარჩენისთვის. საარჩევნო კანონში ეწერა ეგრე აფხაზეთში. თუ ეს არის აბსოლუტური აბსურდი. წყალშორის ბატონი კაკოასათიანი იყო მაშინ წასული აფხაზეთში და ბატონი ლევან ალექსიძე ახთა მას, რომელსაც მე დიდ პატივს ვცემ, მიუხედავად მისი პოლიტიკური და ასე ვთქვათ სხვა პოზიციებისა და იქიდან ჩამოიტანეს ამბავი და დაარწმუნეს ზვიად გამსახურდია, რომ დასაშვებია დემოკრატიულ ქვეყანაში, რომ ეთნიკური ნიშნით იყოს დადგენილი, რამდენი უნდა გავიდეს აფხაზი და რამდენი შეიძლება გავიდეს არა აფხაზი. მაშინ მე წამოვახენე ესეთი არგუმენტი, რომ მეგობრებო, მაშინ უნდა გადავნომროთ 31 ოლქი, სადაც მხოლოდ აფხაზებს აქვს უფლება წარადგინონ თავი კანდიდატად. ასე არ არის? იმიტომ რომ დაუშვათ 22 ხო? დაუშვათ არა აფხაზმა მოიგო იმ ოლქში. მაშინ რა ვქნა და 29-მა, ესე იგი წავართვათ იმას.
ყოველ შემთხვევაში მე მაინც გავიდა ეს წინადადება და აფხაზეთში ჩატარდა არჩევნები და არძიმბა ძალიან ხშირად ჩამოდიოდა საქართველოში და აფხაზეთში არ მოხდებოდა არავითარი გარედან ჩარევის გარეშე. ცხადია, ძირითადი იყო რუსული ჩარევა, მაგრამ საქართველოში მომხდარმა ასე ვთქვათ, სამხედრო გადატრიალებამ და იმ სამხედრო ლაშქრობამ, როდესაც მივიდნენ ლესელიძემდე და მე უკან გამოვიდნენ და იქ არაფერი არ დაუტოვებიათ. არც მოსახლეობის შეიარაღება, არც რაღაცა ჯგუფების ჩამოყალიბება, არაფერი. მივიდნენ და წამოვიდნენ. მე კარგად მახსოვს, ჩემი უფროსი ძმის, ანუ ჩემი დეიდაშვილია, მაგრამ მეც ჩემთვის ძმა არის. მისი ახლო მეგობარია ლაშა ტაბუგაშვილი და ჩვენს ბავშვობიდან მეგობრობთ მე და ლაშა. მიუხედავად 3 წლიანი განსხვავებისა თუ 4 წლიანი ასაკში. მე მოსკოვში ვიყავი წასული უკვე ამ ამბების მერე და ამერიკა იმ დღეს ლაშამ და მითხრა რომ მე ვიციო რომ მე და შენ აბსოლუტურად სხვადასხვა პოზიციაზე ვდგევართ, მაგრამ ჩვენო დღესօთ შევედითო და დავიბრუნებთ აფხაზეთს. მე ვუთხრა ლაშა დაიმახსოვრე, მეთქა ძალიან მიმცემს ამ სიტყვების თქვა, რომ აი დღეს რო შევედით, ჩვენ აფხაზეთი სამუდამოდ დავკარგეთ მეთქი. ვინ არის უშთა მართალი? ღმერთმა არ გრაცო ჩვენ. იმედია რომ მართალი ხო, მაგრამ დღეს ვინ არის მართალი? პროგნოზის სწორი ვინ გააკეთა? წინდახედულობა არის საჭირო პოლიტიკაში. თქვენ ამბობთ რომ ეს თავიდან იყო ეს არჩევნების შემდეგ უკვე ჩანდა ეს რაღაცა პოლიტიკურ დაჯგუფ მეც მჭირდებოდა, მაგრამ მე დღემდე ვარწმუნებ ჩემ თავს რომ ეს არ იყო მიკერძოებულობა პოლიტიკური, რომ ეს იყო საქმის ინტერესი. როდესაც მე ამირჩიეს თავმჯდომარედ, ამჯერად არა, მე დამნიშნა პარლამენტმა. უბრალოდ პრეზიდიუმს უნდა დავენიშნე, მაგრამ დანიშნა პარლამენტმა საერთო კრებაზე, რომ გაეძლიერებინათ კომისიის თავმჯდომარის, ასე ვთქვათ, სტატუსი. იმიტომ რომ შენ პარლამენტის გარდა ვერავინ ვერ გაგანთავისუფლებს. თუ პარლამენტმა დაგნიშნა და პარლამენტის ბიურომ თუ დაგნიშნა, მაშინ იმასაც შეუძლია გაგანთავისუფლოს. მოკლედ სტატუსის სასამართლებლად და ამის მერე იმართება არჩევნები. არჩევნებში მონაწილე ხა სამივენი ფიზიკოსები ვიყავით, სხვა არის პარადოქსი. მე თავმჯდომარე, მე წავიდა არჩევნები, ვახტანგ ხმალაძე ფიზიკოსი და ლევან მესხი ფიზიკოსი. ორი კანდიდატურა არის ერთ მოადგილის ერთ თანამდებობაზე. ხმები ზუსტად გაიღო. და მიუხედავად იმისა, რომ ვახტანგი ბევრად უფრო დაპირისპირებული იყო ჩემთან. არ ვიცი, არც ლევანიც ახლა ამხანაგი იყო ჩემი და ერთად მუშაობდით. ერთ კორპუსში, მეორე კორპუსში უნივერსიტეტის ყოველდღე ხვდებოდით პრაქტიკულად ერთმანეთს. მე ყველაფერი გავაკეთე ჯერ ერთი რომ ხმები თანაბრად გამიმიტომ რომ ის იყო ფრონტის წარმომადგენელი და ეს იყო მაპატიეთ დასის წარმომადგენელი. იცით რა არის დასი? დემოკრატიული არჩევნების ამათი გავლენა და იმათ ცოტა განსხვავდა. ჯერ ყველაფერი გავაკეთე კანონის პარაგრაფში. ხმები გაყოფილი იყო მაინც და მე თავმჯდომარის ხმით გავიყვანე ვახტანგი. და არ ვნანობ ამას. იმიტომ რომ საქმის კეთებით და საქმის ცოდნით ვახტანგი დღემდე მე ვთვლი, რომ საქართველოში არის ერთ-ერთი ყველაზე ძლიერი სპეციალისტი. აი ის რო იყოს დღეს არჩევნების უფროსი, დამერწმუნეთ რომ 5 საათი 5 დღე არ დათვლიდნენ. დილის 2 საათზე უკვე ყველაფერი გვეცოდინება. მაგრამ ნუ რესპუბლიკელია და რა ვქნა ახლა. მაგრამ მაინც ვაფასებ აი ამის ამ უმაღლეს პროფესიონალიზმს საქმის კეთების. მარტო დოკუმენტების კითხვის კი არა, აი საქმის ორგანიზების კეთების. როდესაც მივდიოდი საქართველოსთან, აბსოლუტურად ვიყავი დარწმუნებული, რომ შეიძლება ჯობია კიდეც რომ დროებით ხო და ეს ვერ ქმნიდა ხანდახან დიდი ხნით, და სპეციალურად არა, მაგრამ არ მერიდებოდი საქართველოსთან წასვლას. არ იყო ეგრე რომ აი თან რატო უნდა უყურო, როგორ უნდა უყურო, 7 კაცი ყავს შენ კომისიაში და 27 კაციდან 20 არის ოპოზიციონერი. იქ არ ძალდა ტანება და არაფერი არ გაჭირდა. საარჩევნო კანონმდებლობის მიღებაში თუ ფორმირებაში თუ არჩევნების სისტემების შექმნაში ამაში მონაწილეობდით? რა თქმა უნდა, ჩვენ ამის კანონიერი უფლებაც გვქონდა და გარდა ამისა, ეხლა ვახტანგ ხმალაძე ისევ ამბობდა ჯგუფი იგივე დასელების, იგივე მრგვალი მაგიდის იურისტების, იგივე გიორგი გულბანი, რომელსაც მე მგონი თქვენ უკვე ესაუბრეთ.
ჩიქოვანი იყო მაშინ უზენაესი საბჭოს ჯერ კიდევ იურიდიული განყოფილების უფროსი და მერე უკვე ჩვენი ასე ვთქვათ, უმაღლესისა მერე უკვე ჩვენი პარლამენტის ანუზენე აქტიურ და ერთხელ მივენდეთ იუსტიციის მინისტრის ყოფილ მოადგილეს, რომელიც დარჩა იუსტიციის მინისტრის მოადგილედ ახალ მთავრობაში. და მივიღეთ კინაღამ რევოლუცია საქართველოში. საქმე ეხება საპრეზიდენტო არჩევნებს. გაინტერესებთ? აუცილებლად. დაწერეს კანონი, რომლის შესაბამისათაც ნებისმიერ ადამიანს თუ ის არ იმყოფება სასამართლოს განაჩენით ციხეში, სასამართლოს განაჩენით, აქვს უფლება წარადგინოს თავი პრეზიდენტობის კანდიდატად დასახელდეს. აბა თუ მიხვდებით ვინ დაასახელეს კანდიდატად. ადამიანი, რომელიც იყო იზოლატორში, მაგრამ არ იყო სასამართლოს განაჩენით. ჯაბაიოსელი. აი დღემდე იცით მე არ ვიცი როგორ მოვიქცეოდი. დღემდე არ ვიცი, მაგრამ ღმერთს მადლობას ვწირავ, რომ მე არა ვარ იურისტი, მე არა ვარ. ნუ არ არის ჩემი პროფესია, მე ზოგადი სამართლიანობის და ზოგადი ჰუმანურობის და რაღაც კულტურული პრინციპებით ხელმძღვანელობს. არა ვარ იურისტი და არც მიყვარს იურისტები მართალი გითხრათ. იმიტომ რომ სულ ფორმალისტები და აი ბრიტანული სამართალი მომწონს, იმიტომ რომ იქ მოსამართლე იღებს გადაწყვეტილებას. კოდექსი ხო არა აქვს. და მადლობა ღმერთს რომ ვიყავი ესტონეთში, მაშინ მზადდებოდა რაღაც ანტიქართული რეზოლუცია და წავედი და ნუ რაღაც საკმაოდ კარგი მოლდოვეთის მომავალი პრეზიდენტი მირჩა სნეგური იქ და ნუ შევგარით რაღაც ისეთი თავისუფლების მოყვარული რესპუბლიკების ასე ვთქვათ გუნდი, რომელმაც არ მიცა იმ ფორუმს საშუალება რომ ანტიქართული რეზოლუცია და რომ ჩამოვედი, მეუბნები რომ ბატონი ზვიადი გთხოვს რომ სასწრაფოდ მოვიდესო, მივედი მეუბნები. ახლა უხეშად არა, მაგრამ სანამ შენო იქ პოლიტიკაში თამაშობდიო, აქ კინაღამ ჯაბაიოსელიანი პრეზიდენტობის კანდიდატი გახდა. ეს იგი რას ნიშნავს? ამ დროს არის კოლიზია. არ არის კანონი, უნდა გამოუშვა პრეზიდენტობის კანდიდატი. თუ არ უნდა გამოუშვა. ეს იქნება სიტუაცია, როდესაც ჯაბაიოსელიანი ზის ციხეში და არის პრეზიდენტობის კანდიდატი. მე კარგად მახსოვს, რომ მე უკვე ვიცოდი, რომ ეს პრობლემა მოგვარებულია და მე კარგად მახსოვს, ვიცი იმ საუბარის შედეგი. და მე ვახტანგს მერე ველაპარაკე რამდენჯერმე ამაზე. და გამიკვირდა კიდეც, რომ მან ეს ნაბიჯი გადადგა. და ძალიან მადლობელი ვარ, მაგრამ აი მართლა გეუბნებით, მე არ ვიცოდი მე თვითონ როგორ მოვიქცე, დღემდე არ ვიცი. იმიტომ რომ მე ვთვლი, რომ ჯაბაიოსელიანის იმ დროს კანდიდატობა და ისა გამოიწვევდა სისხლისღვრას. ეს იქნებოდა ნამდვილი სისხლისღვრა. და რა ნაბიჯი გადადგა? ვახტანგმა უთხრა, კომისია აქ ვერაფერს ვერ გააკეთებს. თუ გინდათ პარლამენტით დღესვე შეცვალეთ კანონი, იმიტომ რომ 3 დღე უნდა გავიდეს, ან 1 კვირა უნდა გავიდეს. კომისია აქ არაფერს და ვერაფერს ვერ გააკეთებს. და მეორე დღეს შეიცვალა კანონი. ასე რომ ესეც ხდება. მე არ ვიტყვი რომ ჩვენ ანგელოზები ვართ ან მაგრამ ჯაბაიოსელიანის გამოშვება ციხიდან ჩვენ ვნახეთ რაც არის მხედრიონი და როგორი იყო მხედრიანობის წლები საქართველოში. ამიტომ ვახტანგმა თავის თავზე აიღო, მე აქ არანაირი დამსახურება არ მაქვს, თუმცა მე მისით ვამაყობ, რომ მე არ ვიცი შევძლებდი თუ არა მის ადგილზე ასეთი რამის მოთხოვნას. შეიძლება მე მეთქვა რომ იცით მე ჯობია გადავდგები, მე არ ვიცი ეს მოგითხეთ იმას ვინც ეს კანონი ხო შეიძლება ეგრე მეთქვა რა. არ ვიცი, მაგრამ ის რაც უთხრა ვახტანგმა, მე შეიძლება ვერ მეთქვა. თუმცა ბევრჯერ მე უფრო პრინციპული ყოფილვარ მაშინაც და მერეც, მაგრამ ვახტანგის ეს აქცენტი მე არასოდეს არ დამოვიწყდა. და რაც არ უნდა რესპუბლიკელი იყოს, პირადად პატივს სცემდა, შემიძლია თქვა რომ ადამიანურად მიყვარს ეს. და როგორ შეიცვალა ამ უხლის ფორმულირება, ანუ არაფერი რომ ადამიანი რომელიც გონივი ხო ასე ვთქვათ სისხლის სამართლის საქმის მასალებზე იმყოფება წინასწარ პატიმრობაში ვერ იღებს კენს. ახლა სისულელეა ადამიანი ციხეში. სხვა დროს ამერიკაშიც არავინ არ აღარებინებს კენს ადამიანს რომელიც იმაში წინასწარ დაკავებაში. რომელიც სასამართლოს არა მართლა გეუბნებით რა ხა ეგ იყო რომ ვენდეთ იმ ყოფილ იმას რა ქვია. იმიტომ საბჭოთა პერიოდის ყველაზე დიდი დანაშაული იყო უკვე ბოლო პერიოდში რომ აღარ ფიქრობდა ის ხალხი. მარტო იმას
მოსკოვიდან იმას ელოდებოდა ცირკულარს. პარლამენტარებთან ურთიერთობა, კი ახლა სულ ამაზე ვლაპარაკობთ, თქვენი და პრეზიდენტის თუ ჯერ პრეზიდენტის ანამ გახდებოდა ურთიერთობაზე, მაგრამ ზოგადად უზენაეს საბჭოსთან, ამ დროს უზენაესი საბჭოა, ურთიერთობა როგორია კომისიასთან? პიროვნული თუ არა, ოფიციალური სრული დამოუკიდებლობა კომისიის. კომისია არავისზე დამოუკიდებული. აი ეს 27 კაცის სახელით გეუბნებით და იმ აპარატის სახელით, რომელიც ხანდახან სიცოცხლეს რისკის ქვეშ აღდებდა, როგორც გითხარით, ცხინვალის მიდამოებში და ქართულ და რუსულ სოფლებში. არავითარი ხო, აი სიტუაცია არის, გეუბნები, ანუ ჯაბა იოსელინი ხო ვერ გამოუშვით და რაღაცა ქემით, გამორიცხულია. ჩვენ სხვათა შორის ერთადერთი კომისია ვიყავით მსოფლიოში, ვისაც უფლება ჰქონდა კანონის განმარტების. საარჩევნო კომისია. საარჩევნო კანონის. საარჩევნო კანონის. რა თქმა უნდა, ეხლა იგანს სისხლის სამართლის იმას მე ვინ მეკითხება, მაგრამ ეს არის ერთადერთი ქვეყანა მსოფლიოში, სადაც საარჩევნო კომისიას აქვს უფლება კანონის განმარტების. არჩევნების საკითხში ჩვენ ვიყავით ერთადერთი გადამწყვეტილების მიღებით და გამტარებელი. გარდა ადგილობრივ, იმიტომ რომ აჭარის უმაღლეს საბჭოს აჭარის თვითონ ისინი ატარებდნენ აფხაზეთში. დანარჩენი არავის არ ეკითხებოდა და ასეთ კოლიზიურ სიტუაციებში ერთადერთი რაც შეიძლება ყოფილიყო საარჩევნო კომისიის გადაწყვეტილებაზე მაღალი ეს იყო სასამართლოს გადაწყვეტილება ან პარლამენტის მიერ კანონის შექმნა. ამასაც სრულიად უწყლად გეუბნებით. ქონიათ შემთხვევა, როცა რაღაცა სადაო საკითხი სასამართლომდე წასულა. სასამართლომდე წასულა. როგორ არა? კომუნისტური პარტიის რეგისტრაცია თავის დროს. ბატონი აკაკი კარანაძე იყო მაშინ. ეს პირველივე არჩევნებზე. ერთ-ერთ არჩევნებზე მე ვიყავი, ასე ვთქვათ, მოპასუხე. აბა მოგვიყევით ეს არაფერი, ნუ იყო ლაპარაკი, რომ ეს არის უცხო ქვეყნის ორგანიზაცია. კომისია მიიღო გადაწყვეტილება, რომ კომუნისტური პარტია არ უნდა გადაწყვეტილება 90 წლის არჩევნებზე. 91 წლის არჩევნებზე. რომ საბჭო იქ ეწერა, რომ არ შეიძლება იყოს უცხო ქვეყნის. ხო ხელმძღვანელობა თუ უცხო ქვეყანაში გყავს ეგეთმა ორგანიზაციამ არ შეიძლება იყაროს კენჭი. იყო ჩვენ გადაწყვეტილებაში რაიმე უსამართლობა. კანონის საწინააღმდეგო. ვინმეს ეჭვიებარებოდა, რომ კომუნისტური პარტია საქართველოსი არ არის თან ოფიციალურად ეწერა წესდებაში, რომ არის საბჭოთა კავშირის ცენტრი სად არის მოსკოვში, ხო? სხვა ქვეყნებს მაინც ხო მონაწილეობა. კი, იმიტომ რომ სასამართლომ არ მიიღო ჩვენი გადაწყვეტილება, შეცვალა მეორეს გეტყვით, იყო ეგეთი მართლა ეგ სიტყვა არ მიყვარს მას მე რაც ბატონი ირაკლი ხმარობს მას ასე ხშირად კომიკური. მაგრამ მართლა კომიკური გადაწყვეტილება იყო, როდესაც რაღაც ეროვნული სამართლიან არა რომელიც პროფკავშირი მოკლედ ორგანიზაცია იყო და რაღაც მაგალითად მეტალისტთა კავშირის პოლიტიკური გაერთიანება. მე ვუთხარი მეტალისტთა კავშირის ისეთი იწესდება ზაგიარებენ და ეს რასიშტას ეს არის სხვა ორგანიზაციის მიერ დაფუძნებული. აი ესეთ კომისიის ისინიც გაგვატარებინეს. ეთქვა მარტო კომპარტია რომ გაეტარებინათ, ხო მაშინ ნუ ძალიან ისე გამოჩნდებოდა რომ აი მარტო ეს გაატარეს დანარჩენი ყველაფერი იყო ზოდელავას პარტია დავიცავით რომ არ დავარეგისტრირეთ. გახსოვთ ჩემი კლასელია სხვაცებს და ახლო მეგობარი და თითქმის ნათესავე, მაგრამ აი უნდოდა რომ ყოფილიყო კომუნის პარლამენტის წევრი და მე დიდი უსიამოვნებაა. რა პარტია იყო? ნუ რაღაცა პარტია იყო, რაღაც ყვითელი ისენი ჰქონდათ აბრები იმას. რაც არის ძალიან ჭკვიანი და საქმიანი კაცია, მაგრამ ბიზნესში და მე მგონი რომ კარგი საქმე გაუგეთეთ რომ პოლიტიკაში არ შეუშვით. ის ვეღარ გადაგვარწმუნდა, მოკლედ ძალიან ბევრი იყო მაგ შემთხვევაში. და მე უკვე ნო როგორც ავტანგი ამბობს არ ჩაგიდენია არაფერი ისეთი რომ სასამართლოს აღარ ყოფილა ეგეთი კოლიზიები. პირველ არჩევნებზე ბევრი იყო. ძირითადად რეგისტრაციის საკითხები. იმიტომ რომ თუ რამე იყო გასაუქმებელი ცხადად, იქ ჩვენ მრგვალი მაგიდან ვერც ჩაერეოდა და ვერც შეუშვიდა, იმიტომ რომ იქ ამისი 20 კაცი იყო აბსოლუტურად პირიქით გაუხარდებოდათ რომ რამე ჩვენი იმის წინააღმდეგ, მაგრამ იქ საერთო განწყობა ისეთი იყო რომ ვერავინ ვერ გაბედავდა უსამართლო რამის
ჩვენთვის დაძალებას. ვერც 20 კაცი და ვერც 30. ამან შექმნა ძალთა ისეთი ბალანსი, რომელიც მე ვთვლი, რომ დღემდე უნიკალურია, არა მარტო საქართველოში, არამედ ბევრ ძველი ღრმა დემოკრატიის ქვეყანაში. არჩევნების მერე პრესასთან მოგიწიეთ თანამშრომლობა. არჩევნების მერე მე გეტყვით, იყო ასეთი პრობლემა, რომ მედიასთან ურთიერთობა საკმაოდ მოიკოჭებდა. ანუ რა თვალსაზრისით რა? ეხლა მე ვთვლი, რომ ეს იყო კადრების არასწორი შერჩევა. ანუ ხელისუფლება ვერ ახერხებდა. ხელისუფლება პარლამენტი ვერ ახერხებდა, პრეზიდენტის ინფორმაციის სამსახური ვერ ახერხებდა და მე კარგად ვიცი, ვინც უთხრა. აი სწორედ იმის მერე, რაც მოსკოვში რამოდენიმე პრესკონფერენცია ჩავატარეთ და არჩევნებზე ჩამოვიყვანეთ ზოგჯერ 100 ზოგჯერ. უცხოეთიდანაც პირდაპირ პარიზიდან და ლონდონიდან ჩამოყავდა დამკვირვებლები და მედიის წარმომადგენლები. და ამის მერე ბატონმა გოგი ხოშტარიამ მე თვითონ მითხრა ეს ძალიან დიდი სიამაყე და მე უთხარი დაგიღუპი ვარ, მე უთხარი რა გინდა ჩემ. რო უთხრა, რომ აი ეს კაცი მოდით რა გინდა ეს არჩევნები. ეხლა ვერ გაიაზრა ბატონმა გოგიმ, რომ არჩევნები არის პოლიტიკური სისტემის საფუძველი, პოლიტიკური ძალაუფლების საფუძველი არის არჩევნები. ანუ სამართლიანი ინსტრუმენტი. ვინც აგებს არჩევნებს, ის ყველაფერს კარგავს, ხო? და კარგად მახსოვს გადავედა, იყო ძალიან დიდი შემოთევები, იმიტომ რომ ჯერ გაიღეს და საგარეო საქმეთა სამინისტროს დააკისრეს ჟურნალისტების რეგისტრაცია. მე იყო სულ შემოთევები კმენა, რომ აი პრეზიდენტთან პრესკონფერენციაზე აკრედიტაცია რაზე. ამერიკაში ნებისმიერი ჟურნალისტი შევა პრეზიდენტის პრესკონფერენციაზე. აი წავა ეხლა ქართული გაზეთის მაგალითად იმისი რა, რომელია ყველაზე ასავალ-დასავალის კორესპონდენტი შეუშვებენ იმაში თეთრ სახში. პრეზიდენტთან იმაზე. როგორ იცით? არ ვიცი, მაგრამ აკრედიტაცია ალბათ საჭიროა. თეთრ სახში ისე არავის. სხვა საქმეა, ვინ აკეთებს ამ აკრედიტაციას, რა პრინციპი ეხლა იმიდან რა ქვია, წალენჯიხის კოლმეურნედან ხო არ შეუშვებდნენ არც მაშინ, არც ეხლა. ეხლა წალენჯიხელებს არ იცინოს უბრალოდ ისე გამახსენდა. აი ესეთი დონეზე იყო შემოთევა, რომ აი ჩვენთან არის ისა ჩვენთან და ეს არ იყო თლად შემთხვევითი ამბავი, იმიტომ რომ მე კარგად მახსოვს ეს ჩემთვის აბსოლუტურად მიუღებელია, ბევრი თვლის, რომ აი კინოსალთან რომ რაღაც ის ხო მოხდა, ასე ვთქვათ, პოლიციის და დემონსტრანტებს შორის შეტაკება, რომ ამან წარმოშვა ყველაფერი, რაც მერე მოხდა. ეხლა მე თქვა, როგორც მიუკერძოებელ ჟურნალისტს გითხავთ. რამდენი დრო უნდა გასულიყო ამ მომენტიდან, რომ მეორე დღეს ეს ლოს-ანჯელეს ტაიმსი რატომ ხავს სამიზნეში ამოღებული. ხო მეორე დილით, ანუ შვაღამეს. ჩვენთან რომ დილა იყო, იქ უკვე გამეიწყებოდა. ხო მეორე დილით. მე მგონი უფრო ადრე გამოქვეყნდა ის მასალა, ვიდრე აქ მოხდა ეს პოლიციური, ასე ვთქვათ, რას ეძახიან ახლა ძალის გადამეტება რა. არის ყოველდღიურ გადამეტება. მეორე დღეს გამოქვეყნდა ლოს-ანჯელეს ტაიმსში, ეხაც მე მგონი შენახული მაქვს თუ არა მაქვს და მოიძებნება ინტერნეტში. რომ საქართველოში მოხდა დარბევა, არის მრავალრიცხოვანი მსხვერპლი და ეს არის სისხლიანი და დიქტატორული ქართული რეჟიმის, ვთქვათ, მორიგი, ჯერატო არის მორიგი. მეორე როდიდან არის, რომ ამერიკული დემოკრატიული პრესა ესეცეს ვიღაცაზე, ვინც არ იცის საერთოდ ვინ არის. ეს ნიშნავს, რომ ძალიან კარგად ორგანიზებული. მე არ ვიტყვი, რომ მაინც ამერიკის შეერთებულ შტატებში, მაგრამ ლობირების სისტემა მაშინაც არსებობდა, ეხლაც არსებობს და მზეგაც არსებობს. რატომ მოხდა ასეთი ოპერატიულობით? ორი მსუბუქად, მე არ ვამბობ, რომ ეს სწორი იყო, ეს არასწორი იყო, მაგრამ ორი მსუბუქად, ასე ვთქვათ, მსუბუქად დაშავებული. თან ეს იმ ქვეყნებში, სადაც იგივე პარიზში დემონსტრანტებს შეიძლება იმდენი ურტყან თავში ხელკეტი, რომ სანამ ჩუდად არ გახდება, ხო? საქართველოშიც არაერთხელ მოხდა. არასოდეს ამერიკულ გაზეთს არაფერი არ დაუწერია საქართველოზე ამ ჭრილში. იყო მაშინაც ლობირება. და არა მხოლოდ საქართველოს. თქვენ ამ დროს უკვე პრესსამსახურში ხართ ასე? არა. არ შეიძლება ვარ კიდეც. მე მაგათ მაგიმისთვის არ მიმიქცევია ყურადღება დიდად, იმიტომ რომ ეს გასაგები იყო. როცა ამერიკის პრეზიდენტი ამბობს, რომ საქართველოს პრეზიდენტი მიდის დინების წინააღმდეგ, ეს ნიშნავს, რომ
საქართველოს პრეზიდენტი მიდის დინების წინააღმდეგ, ანუ საქართველო მიდის დინების წინააღმდეგ. აქ გასაკვირი არაფერი არ იყო. თუმცა განსაკუთრებით თავხედურ და ბრიყულ პროცესს გოგვიხარიამ დადო მე მგონი შარშან მასალა, როდესაც აი ერთ-ერთ სიუჟეტში მე აი ალბათ დამემდურენი იმას, რომ რუსულად გამოვედი. რუსულ გაზეთებში იყო ეს და რუსულ გაზეთში დაწერეს, რომ ასე ვთქვათ, აი ესეთი რაღაცები ხდება, სწორედ იმ აკრედიტაციაზე იყო ძირითადად, რომ წარმოგიდგენიათ საქართველოში გამსახურდიასთან ჟურნალისტი რომ მივიდეს პრესკონფერენციაზე, აკრედიტაცია უნდა განიზრდეს. ნუ რაღაც ძალიან საკვირველი რაღაცები ხდებოდა. ეს პერიოდი იყო, უფრო პუტჩის პერიოდი იყო, ნოემბერი. მე კარგად მახსოვს, მე ბატონი ზვიადი მე და ერთ-ერთი ამ პრესსამსახურის ბიუროს სამსახური ერქვა. ეს იყო პრეზიდენტის სამსახურის ასე ვთქვათ. პრეზიდენტის პრესის სამსახური ერქვა მე მგონი. იქ ვისხედე მთელი ღამე ეს მე ჩემთან წინ არის ეს განამარება მართლა რადიოს უსმენდით და მართლა ხა ძირითადად ის თუ გეტყოდა რამოდენიმე სიტყვას, მაგრამ მართლა აწუხებდა, მართლა წუხდა თავის ქვეყნის, თავის ხალხის და ალბათ საკუთარ ბედიღმალზეც წუხდა, რა თქმა უნდა. ცოცხალი ადამიანი ყველა ეგეთი. აი ამ 2 სექტემბრის მოვლენებზე სახელმწიფოს რეაგირებაზე რა გახსოვთ და აი როგორი უნდა რამდენად აი თქვენი ვერტული, მაგრამ რა არის იცით? კი არა ღიზიანდები უბრალოდ მე თვითონ აი მაგალითად მე ვთვლი რომ მინისტრი არ იყო შესაძერისი. ჩინეთიდან. მე ვთვლი რომ დილა ხაბულიანი არ იყო შესაძერისი მინისტრი. და შეგახსენებთ აქ რომ გადატრიალება დაიწყო სამხედრო და მე ვერავინ ვერ გადამარწმუნებს რომ როდესაც შეიარაღებული ხალხი ალყაში მოიქცევს მთავრობის სახლს და ცირკთან დგას ზარბაზანი, აი რა სადამდე უნდა მიხვიდე, კაცი რომ ზარბაზანი დააყენო და რუსთაველის პროსპექტს და მთელი იმ ზედა ქუჩებს, რამდენი ხანძარი მოხდა, რამდენი სახლი დაიწვა, რატო უნდა ესროლო და რო ეს არ არის სამხედრო გადატრიალება, ეს არ არის სამოქალაქო ომი, ეს არის სამხედრო გადატრიალება. ხო, არა, მართლა ეს არის სამხედრო გადატრიალება. და რით დავით ბაბადიათ ხა შეგითხვა რა იყო? 2 სექტემბრის შეფასება. ეს იყო ამბები ხა ეს იყო სუსტი შინაგან საქმეთა სუსტი მინისტრის გადაწყვეტილება, რომელსაც სამწუხაროდ ბევრი მიზეზის გამო არ მიეცა სათანადო შეფასება. აი ეს მაინტერესებს. არ მიეცა სათანადო შეფასება, მაგრამ იმის მერე რაც მე მოხდა საქართველოში და რაც ხდება საქართველოში უკანასკნელ წლებამდე ცემატყება საარჩევნო უბნებში, სააკაშვილის პერიოდის დემონსტრაციების და საერთოდ სხვადასხვა კატეგორიის საკითხებია. ნოემბრის და იმაზე რო პოულობ რუსთაველის პროსპექტზე, ძაბვის ჩიხურებზე, ხო, ელექტროგაბონილ ძიურებზე ხელ გახსნი რა მნიშვნელობა რა უნდა იქ გარდაცვლილ ადამიანს. ხო, არა, გასაგებია. 2 სექტემბერი ხა ნუ მე ვთვლი რომ დილარ ხაბულიანი იყო სუსტი მინისტრი, ის იყო შესანიშნავი სპორტსმენი, შესანიშნავი. არა მართლა ეს საამაყოა როცა ხარ ხო ასეთი რანგის ჯუდოისტი. იყო საკმაოდ გამბედავი კაცი, მაგრამ მე მას მერეც ხვდებოდი მოსკოვში რამდენჯერმე შევხვედრი ვარ. მე უფრო ნაკლებად, მანამდე სანამ მინისტრი იყო ხშირად ხვდებოდით ერთმანეთს, მაგრამ ჩემთვის მთავარი არის არა 2 სექტემბერი. იმას რატო არავინ არ იხსენებს დილარ ხაბულიანი სად იყო გადატრიალების დროს. როცა სწორედ საჭირო იყო შინაგან საქმეთა მინისტრი. გამახსენეთ სად იყო ბატონი დილარ? არ მახსოვს. საავადმყოფოში ხობში. ბატონ კაკაკის იქ გული ატყივდა აჭარაში და ბატონ დილარს თურმე ის შეასხეს. ციცაკიანი ბალონჩიკი წავიდა და დაწვა. რა 2 სექტემბერს იქნებდა იმ ხელგეტებს. მერე დაეკნია. უკვე აირია სიტუაცია. მივედით აქამდე. მაგრამ სიტუაცია აირია არა მარტო საქართველოში და არა საქართველოდან. ამას ბოლოდან რო წამოვყვეთ, იმ წუთში გავიგებთ რა. მაბადიეთ რომ კი არ გაწყვეტინებთ თქვენი შეკითხვები მესმის ხოლმე და ძალიან კარგად გიგებთ. ასე თქვა თქვენ ლოგიკას და იმას. მოდი ბოლოდან წამოვიდეთ.
ეს პროცესი რითი როდის დასრულდა და რით დასრულდა? თქვენ იცით? აი თქვენ როდის ვთქვით, რომ აი 2 სექტემბერს თუ მე ანეკდოტურ რამეს გეტყვით, თუმცა ჩემი სისხლის და ხორცის დაწერილია. აი ესეთი ფრაზა არის წიგნში, ისტორიის სახელმძღვანელოში. ძალიან მიყვარს ეს ბიჭი, კაცი, ძალიან დიდ პატივს, ძალიან დიდი სიყვარული მაქვს, ძალიან ახლონათესავე, მაგრამ წერს, რომ შეიარაღებულ ოპოზიციას და პრეზიდენტის სასახლის დაცვას შორის მოხდა კონფლიქტი. ესე იგი, ჩვეულებრივი ენით რო ვთქვათ, ვიღაცა მოვიდა შეიარაღებული მთავრობის სახლში და დაცვამ ის არ შეუშვა პრეზიდენტის პოსტს. სად იყო რომ დაცვა და ვიღაცა კონფლიქტში შედიოდა? შეიძლება მე ჩემ სახლში დაცვის მდგომარეობაში ვიღაცას ვაწყენინო? ეს ქვია ამას ქვია რომ მოხდა შეტევა მთავრობის სასახლეზე შეიარაღებული დაჯგუფების, რას ქვია არა შეიარაღებული ოპოზიცია. გაგიგიათ ტერმინი შეიარაღებული ოპოზიცია. სირიაში არის მათ შორის შეიარაღებული ოპოზიცია. სირიის აი ანტისამთავრობო ძალებს ქვია შეიარაღებული ოპოზიცია. ეს არის გამართული რაზმები თვითმფრენა, რაც მერე დაამტკიცა ვერტმფრენებიდან დაბომბვა, ცირკის იმიდანაც რა კონფლიქტი მოხდა ცირკთან დამდგარ ზარბაზანსა და პრეზიდენტის იმას შორის. და მოდით ახლა გეტყვით სულ ბოლო წერტილს. თქვენ იცით ეს? სად დამთავრდა მთელი ეს ისტორია? ხიბულაში არა, ხიბულამდე. ხიბულასთან უკვე ახლა ზუსტად განსაკუთრებით იყო მორწმუნე კაცი და მე დარწმუნებული ვარ, რომ დასაშვები ყოფილიყო მისი იქიდან გამოსვლა, ის გამოვიდოდა. მე არასოდეს არ დავიჯერებ, რომ მან მოიგლა თავი. საღ მდგომარეობაში. ეკლესიაც პატიობს ადამიანს თვითმკვლელობას, თუ მას მიიყვან, ხო, შეურაცხყოფ მდგომარეობამდე. ნებისმიერი კაცის მიყვანა შეიძლება. მაგრამ გარდა იმისა, რომ სტეჩკინით ძალიან ძნელია, ისეთი კუთხით მოიგლა თავი, როგორც ამტკიცებს ექსპერტიზა, რომ სტეჩკინი არის ძალიან დიდი იარაღი და აი ესე იკლავენ ხოლმე თავს. ესე არავინ არ იგლა. ჯერ არ ყოფილა კაცობრიობის ისტორიაში, რომ ვიღაცას ამხელა იარაღით ზევიდან ქვევით მიმავალი ჭრილობა დახრილობა ქონდეს ქვევით. უხერხულია ამის გაკეთება. სად დამთავრდა და ფოთში. ხიბულაში რატომ მოხდა პრეზიდენტი? იმიტომ რომ ფოთში შემოვიდა ადმირალ ბალტინის ხელმძღვანელობით სამხედრო ხომალდები, საიდანაც გადმოვიდა რომელი ქვეყნის ჯარი? მითხარ? რუსეთის. ეხლა მე გეკითხებით ჟურნალისტებს, რატო არის 2008 წლის ოკუპაცია და 93 წლის ბალტინის შემოსვლას რა ქვია? ინტერვენცია მაინც არ ქვია? კაი ოკუპაცია არ ქვია, იმიტომ რომ ის ჯარი აქ არ დარჩა. მაგრამ როდესაც და ვინ გამოაქცია იქიდან გამსახურდიასადმი ერთგული თბილისის იმან, მხედრიონმა, გვარდიამ, თბილისიდან გაგზავნილმა ჯარმა? არა, ის ჯარი დაშალა და კონფლიქტი დაასრულა ბალტინის მიერ განხორციელებულმა რუსეთის ინტერვენციამ საქართველოში. აი ეს არის რითი დასრულდა არეულობა და ვისი ინტერესებით დასრულდა. რუსეთზე რომ გავაკეთოთ კიდევ ასე უკან დაბრუნება, ელცინის და გამსახურდიას შეხვედრა. ელცინის და გამსახურდიას შეხვედრა იყო უდიდესი მიღწევა. ეხლა მე არა მე ვიყავი აქ თბილისში, როდესაც ზვიადი, ბატონი ზვიადი და მაშინ ჯერ კიდევ თენგიზი იყო, მე მგონი სიკუა, პრემიერ-მინისტრი, წავიდნენ ყაზბეგში. იქ იყო ძალიან შეზღუდული. მე ზვიადმა წინასწარ მითხრა, რომ მივდივარ და ფხიზლად იყავით, რომ სათანადო დროულად მოხდეს სათანადო გაშუქება და არა რაღაც სიბრიყვეები და მისგან პირდაპირ მომდიოდა ინფორმაცია, რა ხდება, როგორ რისი გაშვება შეიძლება. არავინ არ ყოფილა? იქა? არა. ეს იყო არავინ არ იცოდა ის რითი დამთავრდებოდა ის შეხვედრა. ეს იყო იმათი პირობა რუსების, რომ იქ არავითარი პრესა არ იყო. შეიძლება იყო პირადად ბატონი ზვიადის ძალიან ერთგული და ვთქვათ პირები, მაგრამ ოფიციალურად იქ პრესის სამსახურს როლი არ ქონია, იმიტომ რომ ეს არ იყო რომ ჩატარდა. ყველა მერე გავიგეთ, რომ აი ეს შედგა. ეს იყო უდიდესი გამარჯვება ქართული დიპლომატიის და ქართული მნიშვნელობის აღიარება, რომ ჩვენ
არა ვართ მაინდამაინც ხელწამოსაკრავი და რომ უფრო სხვანაირადაც ვიტყვი, რომ საქართველო რუსეთისთვის უფრო ძვირფასი მოკავშირეა, უფრო მნიშვნელოვანი, ვიდრე სეპარატისტული, ასე ვთქვათ, რა დავარქვა ამას, რესპუბლიკები თუ, იმიტომ რომ მაგას ვერც აფხაზებს და ვერც ოსებს ვერ მივაყენებ შეურაცხყოფას, რომ ისინი ანტიკართველები არიან და საკუთარი ღერის მტრები არიან. ნახოთ ახლა რა ტემპით მიდის აფხაზეთის ასიმილაცია აფხაზეთში და როგორი იქნება ოსების, ასე ვთქვათ, მომავალი და მათი კულტურა და მათი თეატრები და მათი წერლები, ვის დაჭირდება კოსტა ხეთაგუროვის ლიტერატურა რუსეთში და მოსკოვში. ამიტომ და მე ვთქვი, ეს იყო დიდი მიღწევა, როდესაც რუსული მილიცია ვაიძულეთ, რომ ნეიტრალიტეტი მაინც დაეცვა ცხინვალში. თუ არა და იყო შემთხვევები ახლა რუსებს ოღონდ ცოტა მოეფერე და ცოტა, ასე ვთქვათ, აი იმ შემთხვევაში, როცა ზევიდან აქვს ნათქვამი, რომ როგორც მინიმუმ ნეიტრალური უნდა იყოს. ამის შემდეგ მე გეტყვით სიტუაციას. აფხაზეთში აღარანაირი მწვავე პრობლემა არ ძინბა ხშირად მინახია მე. მინახავ იმაში თავრობის ძალიან ხშირად ჩამოდიოდა და ფაქტიურად უყვებოდა თუ ვერ ვიტყვი რომ პატაკს აბარებდა, მაგრამ საქმის კურსში აღენებდა გამსახურდიას და იყო სრული იმისთან შედარებით, რაც მანამდე იყო ანტიკართული, პროტურქული, პრორუსული, აშკარად აგრესიული მმართველობა აფხაზეთში. აფხაზეთში მწვავე პრობლემა აღარ ყოფილა. სწორი თუ არასწორი საარჩევნო კანონით იქ მოხდა ის, რაც მოხდა. აფხაზეთის მმართველი არძინბა იყო ძალიან ლოიალურად განწყობილი ქართველებისგან. და ცხინვალში, თვით შიგნით ცხინვალში ჩაგეტილი შეიარაღებული რაზმები ცხვირს ვერ ყოფდნენ ცხინვალიდან 5 კილომეტრზე მეტი ან 3 კილომეტრზე მეტი მანძილით. აი რა მოიტანა ელცინის ვიზიტმა საქართველოში. აი მაშინ როცა უკვე დაიძაბა ეს სიტუაცია და ეს სიტუაცია დაიძაბა ბევრი მიმართულებით. 2 სექტემბრის მერე პარლამენტს მიღმა დარჩენილი ოპოზიცია, აქეთ იმით დაამძიმა თვითონ უზენაესმა საბჭომ, რომ განაწყენებული ადამიანები გაამრავლა კიდე კომუნისტური პარტიის გაძევებით. იმიდან აი ამ სიტუაციაში რასაკეთებს სამსახური პრეზიდენტის სამსახური რასაკეთებს? მე მგონია რომ ეს არ არის თლად პრესის სამსახურის მოვალეობა. მეორე ძალიან მე უბრალოდ გეკითხებით რასაკეთებს? ცდილობს მოიგერიოს უდიდესი ზეწოლა, რომელიც კეთდება რუსეთიდან. თქვენ შეგიძლიათ შეადაროთ საქართველოს ინფორმაციული, რომელიც მით უმეტეს მე კარგად მახსოვს, ვადიმ ანასტასიადი იყო მაშინ ვეჩერნი თბილისის რედაქტორი. ბაიბურთი იყო, იცნობთ ალბათ ვან ბაიბურთს. ხო, ნუ ვიცით იყო და სულ ყველანი მოდიოდნენ და მე ვუთხარი რომ ჩვენ დავამთავრეთ პრესის, მე არა ვარ მევთხარი თქვენი უფროსი. იცით რა კარგი დიდი დრო დამჭირდა იმის ასახსნელად, რომ მე თქვენი უფროსი არა ვარ. მე ვარ პრეზიდენტის სამსახურის, მე მას უმზადებ ხო რელიზებს, მე მას ვაწვდი იმას, რაც მე ვთვლი რომ საინტერესოა. მე ვაკეთებდი ამას ყველაფერს. მე და კიდევ ვთქვათ რამოდენიმე დეპუტატი. თორე პრესის სამსახური როგორც ეგეთი პრესა აღარ არსებობს. აი იმ გალგებით რაც მე კარგად მახსოვს, რომელიღაც ამერიკელი სენატორის დივანი იყო აქ ჩამოსული, რამოდენიმე თვე მუშაობდა ჩვენთან ერთად იმაში. რომ მიდიოდა მე ვუთხარი, ნუ მოყვებით ახლა იქ რომ რაც უდი პრესის სამსახური და განსაკუთრებით უფროსი ყავს, მე ვუთხარი საქართველოს პრეზიდენტი. მე შემიძლია გითხრათ რომ საქართველოს პრეზიდენტი ძალიან კარგი პრესის სამსახური და ძალიან კარგი ისაკავს, ეს სიტყვები შეგიძლიათ მე ამოვაგდოთ. მაგრამ საქართველოში არ არსებობს თავისუფალი პრესა. და მინიმუმ ძალიან დიდი ხანია ვერ იარსებებს. თუ ჟურნალისტი რომელიც ჩამოყალიბდა საბჭოური იმ სისტემის პირობებში ვერ იქნება ჟურნალისტი კი არა, საბჭოთა მეცნიერი ვერ ხდება მეცნიერი თავით ევროპული გაგებით. ვერ ხდება. სანამ არ ისწავლის ხო იმ სისტემაში ვერ გახდება ისეთი მეცნიერი.
მითხარით, ვინ იყო საქართველოში თავისუფალი ჟურნალისტი იმ პერიოდში, რომელსაც შეეძლო, მე კარგად მახსოვს, ბატონი ზვიადი ხშირად მითანხმებდა და მკითხა, რომ აი როგორ ფიქრობ ხა? ხო, ნუ ეხლა სახელმწიფო გაზეთია, ხო, ეხლა საქართველოს რესპუბლიკა იყო, როგორც ბოლში, ხო, არის კანონით უწყებრივი, ვინ დავნიშნოთ? მე ვთხარ, მე არ ვიცი მეთქი. როგორ არ ვიციო გამიბრას და მე ვთხარ, ბატონ ზვიად, ვინმე რო იყოს ისეთი, რომ ცალსახად მე რატო დამიძახეთ აქ მე ვთხარ. და ძალიან ბევრი ჟურნალისტი იყო განაცხადებული, როცა მე დამიძახა. როგორ თუ ერთადერთი რაც ისა, ჩემი პოლიტიკური გარკვეული წარსული ამართლებდა მათ თვალში, რომ მე იქ ვიყავი, არა როგორც სპეციალისტი, არამედ როგორც პოლიტიკოსი, ეგრეთ წოდებული პოლიტიკოსი, რომელიც მე არასოდეს არ ყოფილა. ხო და აი ეგ არ არის საქართველოს, არ იყო საქართველოს. დღეს მე და თქვენ ერთი ორი სიტყვა ვთქვით საერთოდ ჟურნალისტიკის მდგომარეობაზე. პოსტსაბჭოურ არ იყო მაპატიებდა ორი სპეცსამსახურის აგენტი პოზნერი, როგორც მინიმუმ ორი. თორე ეგ მოსაბი და შინბეტაც არ მოისვენებდა. არ იყო ტრადიციული. და ეხლა კარგად მახსოვს მე მგონი რომელიღაც სოფლის მეურნეობის თანამშრომლების გაზეთი რო იყო და სოფლის ცხოვრება. მაგათ გახსოვს სვეტსკაია ქრონიკა. სოფლის ცხოვრებაში ბოლოში აი როგორც იმაში ხო? რა ვიცი ლუქში და იქ იყო რუბრიკა, აი სადაც იხდება ჭორი რომ ამან ამას უღალა და იმასთან იმას ასეთი კაბა აცვია და აი ეგ იყო საბჭოთა. იმ წუთში და დაიწყო ვაკხანალია. პრესაში და ტელევიზიაში და საერთოდ პოსტსაბჭოურ სივრცეში საქართველოს რაშოში. ეს იყო ვაკხანალია და ვინაიდან დასავლეთში ამას ახალისებდნენ და მე შემიძლია დაგიმტკიცოთ, რომ ეს ახალისებული იყო. როდესაც ახალისებდნენ ჩვენთან დაბალიშვილის პრესას? არა, გარკვეული პოლიტიკური ორიენტაციის პრესას. ეხლა მე გეკითხებით თქვენ. მე 1992 წლის თებერვალში მე და ჩემი დიდი მეგობარი და უბრწყინვალესი პიროვნება დეპუტატი კი არა კომისიის თუ კომიტეტები იყო მაშინ ეგეც აღარ მახსოვს. მაშინ კომისიები. თავმჯდომარე ირაკლი ჭყეიძე აღმოჩნდით მოსკოვში. შემოვიარეთ ყველა საელჩო. დავარიგეთ ყველა მტკიცებულება. ცირკთან დახვრეტის, დევნის პოლიტიკური ნიშნით. ეხლა ზვიადისტი იყო კაცი თუ არა ზვიადისტი, მისი დახვრეტა არის საერთაშორისო პრინციპების დაგმობა. ეს იყო დამტკიცებული, იქ ჩვენ ვიცოდით რამდენი კაცი და მე სამეგრელოში რაც ხდებოდა, რაც არ უნდა იყოს ეხლა სოფლის დაცვა შეიძლება? აფხაზეთში აფხაზის გაუპატიურება შეიძლება? სამეგრელოში მეგრელის გაუპატიურება შეიძლება? კახეთში შეიძლება ეს? არავითარი ინტერესი არ გამოუთქვამს. ამის მერე ნუ ეხლა მე ჩემინებით კი არ დავჭი მე რუსეთში ხანდახან რომ აყვედრიან ხოლმე სად ვიყავი და იქ ვიყავი სადაც ვისწავლე, სადაც მეგობრები მყავდა და სადაც მუშაობდი და ფიზიკოსაც ხოთი შორის და არა სხვა რომელიმე უწყების იმათ რა ქვია, ანუ 2 და 3 მით უმეტეს. წავედი იქ და როცა დავწმუნდი რომ იქ ეს არავის არ ჭირდება, დაუკავშირდი ჩემს უცხოელ იგივე პრესის დარგში და მითხრეს როგორ არ მიგიღებთ? მე ვთხარი ეხლა მე გამოცდილება მაქვს ფიზიკაში, პოლიტიკაში, გარკვეულწილად ეხლა იქ დისკუსიებშიც მონაწილეობდი. კარგად მახსოვს განსაკუთრებით იმაში, რა ქვია, ფრაიბურგში იყო ხოლმე შეხვედრები გერმანელები. იქ იყო ამერიკელი პოლიტოლოგი და როდესაც თავისუფალი დისკუსია მიდიოდა საკმაოდ არგუმენტირებულად უმტკიცებდით, მაგალითით, რომ ეხლა ლონდონის ცენტრი რომ ვიღაცამ პოლიციის ან იმის ნებართვის გარეშე ბარიკადით გადაკეთოს, მისცემენ თუ არა მას ამის გაკეთების უფლება. სხვა საქმეა ხო? აქცია, ბარიკადა შეიძლება გავაკეთო. არა, მე ვეთქოდი რომ ეკითხებოდი აი ესეთ კაცს რაც უზამდით. დავიჭერდით ხო? მე ვთხარი ჩვენ ერთხელ და თქვენ 100 ჭერთ, მე ვთხარი და ჩვენ ერთი დავიჭერეთ. და აღმოჩნდა რომ ჩემი იქ მიღება არავის არ უნდა. პირადად ჩემ. იმიტომ რომ მე ვაცოცხლდები დინების წინააღმდეგ მიმავალ ადამიანთან. უпроსტად ჩათვალეს რომ მთელი ეს მოძრაობა მიდის დინების უფროსად. წინააღმდეგ რატომ? მხოლოდ იმიტომ რომ რუსეთისგან ჭეშმარიტი და ნამდვილი თავისუფლება გვინდათ. რატო უნდა არებულიყო ქვეყანა, სადაც აფხაზეთში მე მაგალითად დედას გეფიცებით ეხლა აპატიეთ ამ იმისთვის.
თანახმოვარ ნახევრად მშვიერი ვიყო ცხოვრების ბოლომდე, ოღონდ ვიცოდე რომ საქართველოს და ცხინვალში და ტერიტორია დაუბრუნდა. რა არის ისეთი ეს პრივილეგია ან სოციალური პოზიცია? ეს სხვადასხვა მარტო იმათ კი არ ჭირდათ. ჩემთან ერთხელ მოვიდა განსაკუთრებას, ასე ვთქვათ, გარემოცვის და ხელისუფლების ძალიან მნიშვნელოვანი პიროვნებები და მითხრა რომ ერთი პიროვნება გვიშლის ხელს მუშაობაში. მივიდეთ და უთხრათო რომ ეს პიროვნება ხელს გვიშლის მუშაობაში. მეუთხარი არ გწვენიათ. ჯერ ერთი ქალბატონია. მეორე მეუთხარი როგორ გიშლით ხელს? გირთხავთ, გცემთ, ხელებს გიტრიალებთ, თქვენ თანამშრომლებს ხელს უშლის თუ როგორ გიშლით? უბრალოდ იცით რა მისი აზრი მეუთხარი ეს თქვენ არ გაძლევთ მოსვენებას. და მეორე მეუთხარი თუ ხელს გიშლით და თქვენ ვერ ასრულებთ თქვენ მოვალეობას, წადით. რატო არ მიდიხართ? თანამდებობის მანქანის და აგარაკის ხათრით? არ შეიძლება განაწყენებული რას ქვია. მეც განაწყენებული ვარ ბევრ ვინმეზე. დაუწყო ეხა საქართველოს მე კარგად ვახსოვს ჩემი ლაპარაკი ვახტანგთან და ლევან მესხთან კომისიაში მერე დიდი წვალებით მაშინ ახალქალაქში ვიყავით ჩვენ სადაც პრეფექტის არჩევნები ტარდა და დიდი ხიფათით ჩამოვედით და მეორე მანქანა რომლიდანაც მე იზოლებული ვიყავი გადავსული ვიყავი იმიტომ რომ სამჯერ გაუსხდა საბურავი ის ჩემზე ადრე ჩამოვიდა აქა და გააჩერეს და კინაღამ დახვრედნენ რომ არ აღმოჩენილი იყო კოსტავოს საზოგადოების აი ამ შეიარაღებულ ჯგუფში ჩვენი კომისიის წევრი და იმან უთხრა რომ ესენი ხო იცით ვინ არიან და აი ესე გადარჩნენ ხო და მე რომ მივედი მკითხე ერთსაც და მეორესაც თქვენ ხო იცით რომ იარაღით გადაწყვეტილი საკითხი ყოველთვის იარაღით ან დაპირისპირებით და ყველა თანახმა იყო მაშინ რომ იარაღის ხელში აღება არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება ეხლა თქვენ ბრძანეთ პრესა რანქნა პოლიცია გან რეჟიმი რომც ნდომოდა გამსახურდიას მის რეჟიმს შეეძლო ძალით შეენარჩუნებინა ძალაუფლება საქართველოში ასეთი მით უმეტეს საერთაშორისო რეაქციის მომს თქვენ ხო იცით რამდენად მოწყვლადია ნებისმიერი პოსტსაბჭოური რეჟიმი რომელიც მიდის ანსრულ დიქტატურამდე თუ ამის უფლებას რუსეთი აძლევს ან რომელიც ქრება და რატომღაც ორი ყველაზე უფრო ისტორიულად დისიდენტური ხელმძღვანელობით რეჟიმი ჩვენთან და აზერბაიჯანში რა უქმნეს აზერბაიჯანის პრეზიდენტი ეხლა მე დავიჯერო რომ ის იყო დიქტატორი და კარგი ბატონო რატო იყო როგორ შეიძლება ის ყოფილიყო დიქტატორი და სადისტი მე დაждდა ის კაცი და წავიდა მე მგონი ნახიჩევანში თუ არ ვწდები რუსეთის გავლენა მე არავის პიროვნულად არავის არ ვიხილ ეს გადატრიალება იყო რუსეთის მიერ ინსპირირებული უზრუნველყოფილი სამხედრო ძალით და ბოლოს დასრულებული რუსეთის ინტერვენციით თუ რომელიმე ამ ფაქტიდან ეჭვს იჭვევს მე თანახმშემილია ნებისმიერ დონეზე და ნებისმიერ ადამიანს არ მგონია რომ ეს ეჭვს იწვევდეს ეს ბოლო პერიოდზე რა გახსოვთ აი უკვე ბოლო პერიოდში მე ვიყავი მოსკოვში ანუ არ ხარ ზვიათთან შეთანხმებით მე ვარ მოსკოვში იქ იყო თენგის ჩაჩავა იყო მისი წარმომადგენელი მე და ირაკლი აი ვცდილობდით რომ ეს პროცესები რაღაც ინფორმირება გაგვეკეთა ნუ მივდიოდით ატაშეს პრესატაშესთან საავადმყოფოში და მეუბნებოდით რომ აი საბუთები და მტკიცებულება რა რომელი მოსამართლე მე ვარ აი ნახეთ გინდათ ჩანაწერები გინდათ ამათისიები გინდათ კადრები გინდათ ჩვენგან ვიხილავთ ჯერ ვაუტოვებდით ამას და მე მივხვდით რომ იმის კოპირებას აზრი არ აქვს მივიდა და დაიგრა საკმაოდ შერხეული მქონდა ჯანმრთელობა იმიტომ რომ მე და ბორჯომის პრეფექტს ნიკო ხაჭაბურიძეს და ბორჯომის იმის მთავარ ექიმს ერთად გვესროლეს ხაშურ ბორჯომის მონაკვეთზე და ჩვენი მანქანა გადავარდა დაახლოებით 30 მეტრიან ხევში და იმის მერე დიდი ხანი მქონდა პრობლემები ჯანმრთელობის და რამოდენიმე დღე ვერ მოვხდი მე ვიცი კავშირი მქონდა აქ და როდესაც ჯარი დაიძრა ფოთიდან თბილისისკენ სანამ ქუთაისთან შეაჩერებდნენ და ქუთაისთან სხვა შორის ის რაზმი იდგა 3 დღე რატო არ გადმოვიდა დღემდე არავინ არ იცის მოკლედ მოხდა ისე რომ და ამ დროს ხდება ბალტინის ფლოტის
ეს არის რუსული ფლოტი, რომელსაც ელჩინი უკვე ვეღარ აკონტროლებს. უკრაინაში დგას, მე ვიცი ვინ ჩაუტანა ბალტინს, მე ვიცი რამდენი ჩაუტანა ბალტინს. მე ისიც ვიცი სად გადასცა ეს ფული. საქართველოდან ჩაიტანა. საქართველოდან. მოსკოვში. არ გეტყვით ვინ არის? არა, ვერ გეტყვით. არა, კი არ მეშინია, მაგრამ ადამიანია და ხო მე ხა მტკიცებულება არა მაგდა. რომ ნახდათ სურათი რო გადამეღოდა, უბრალოდ არ დამენახა იმ შენობაში ეს კაცი, მაშინ ვითხოვდი და არ მინახია როგორ გადასცა, მაგრამ ვიცი, ჩემთვის ვიცი. დასრულდა ესე ამბავი და უცხოეთის განწყობილება იყო ნეგატიური, აპრიორი ნეგატიური. მე მგონია რუსეთს, ამერიკელებს არ უნდათ მაშინ რუსეთის კიდევ უფრო შესუსტება. რუსეთი არის აუცილებელი ბუფერი ჩინეთსა და ევროპას და შეერთებულ შტატებს შორის. რატომ მოხდა სტალინ-ბერიას ლიკვიდაცია თავის დროს? რატო იყო ნიკიტას პირველი ნაბიჯი ჩინეთთან წაჭრობა? არ გიფიქრიათ ამას? არ მიფიქრია ბატონი. აი წარმოიდგინეთ ესეთი სიტუაცია. საბჭოთა კავშირი ფლობს ყველაზე მძლავრ სარაკეტო და ატომურ იარაღს ნიკიტას დროს. განსაკუთრებით კოსმოსში როცა დროებით გაასწრეს ამერიკა. ჩინელებს ყავთ 1,5 მილიარდი მუშახელი, ძალიან მუყაითი, ძალიან დამჯერი, ან მიყვანილი სრულ მორჩილებამდე. რა ხდება, როდესაც რუსული სამხედრო ტექნოლოგიები გადაეცემა ჩინეთს? დღეს გლობალიზაციის ცენტრი სად არის? მითხარით? აზიაში ნამდვილად. ჩინეთში, რატომ და მაგას ვთქვი? ჩინეთი ინდოეთი. ჩინეთი ადნობს 75% მთელი ფულადის. რა ხდება თუ ჩინეთი ექსპორტს ამცირებს? ისინი კიდევ უფრო მოიშიებენ, მაგრამ ევროპა და ამერიკა დარჩება ძირითადი მატერიალური ფასეულობის გარეშე. ფულადის. ვერც თვითმფრინავი, ვერც მატარებელი, ვერც ავტომანქანა, ვერაფერი ტაფასაც კი ვერ გააკეთებ ჩინური ფულადის გარეშე. აი ეს ალიანსი რუსეთ-ჩინეთის არის მომაკვდინებელი. სამხედრო თვალსაზრისით არა, ეკონომიკური თვალსაზრისით. რუსეთის რესურსები და ტერიტორია პლუს ჩინეთის შესაძლებლობები. იქვე არის ინდოეთი, რომელიც მაგალითად სპილენძის მე მგონი 2/3-ს ადნობს. აი ეს ეკონომიკური ფაქტორებია და რუსეთი არის აუცილებელი ბუფერი, რომელიც იცავს ჩინეთისგან აღმოსავლეთის სამხედრო თვალსაზრისით არის აღმოსავლეთის შემოტევისგან. ხო იყო ჯვაროსნების დროს და იერუსალიმის დაცემის დროს და კონსტანტინოპოლის, როდესაც ევროპამ ხო იქიდან თურქებმა შემოუტიეს, ხო? მანამდე იყო რომ ევროპა, რომელიც არაფერს არ წარმოადგენდა აღმოსავლეთში, წავიდა დაიკავა იერუსალიმი, აიღო კონსტანტინოპოლი. ხო, ეს დინებები იქით აქით მოდი. რუსეთის გარდა ვინ დაიცავს ევროპას ჩინური ეკონომიკური და სამხედრო კონსტრუქცია? ვინ დააბალანსებს უბრალოდ? ამიტომ რუსეთს უფრთხილდებოდნენ და დღესაც უფრთხილდებიან. დაუბრუნდეთ 90 წლების საუკუნეში. უბრალოდ მაინტერესებს თქვენთან საუბარი და ამიტომ რა იყო ამ უზენაესი საბჭოს და ამ ხელისუფლების მემკვიდრე? მემკვიდრეობა, იდეა, საქართველოს ნამდვილი დამოუკიდებლობის იდეა და ატმოსფერო, რომელიც სუფევდა საქართველოში. მასობრივად. სადაც წარმოუდგენელი იყო ამორჩევლის მოსყიდვა. სადაც წარმოუდგენელი იყო საარჩევნო უბანში შევარდნა, თუ ეს არ მოხდებოდა, ასე ვთქვათ, ეთნოკონფლიქტის, იქაც არ ხდებოდა ეგეთი რამეები. წარმოუდგენელი იყო. დაუწმენა, დაუტოვა იდეალი და რწმენა იმისა, როგორც თქვენ მითხარით ახლა. თქვენ ახართ ამის შესანიშნავი მაგალითი. მაინც იმედი გაქვთ, რომ აფხაზეთი საქართველოს დაუბრუნდა. რა გაძლევთ ამის? ისევე რა გვაძლევდა ჩვენ 1918 წელს მომხდარი სიტუაცია, თუმცა მე მას ძალიან ურაზროვნად ვაფასებ. და მე გეტყვით რატომ, თუ გაინტერესებთ, თუ არა და დააგისარგა. იგივე მოხდა 1993, ხო? აი ეს რომ იყო შესაძლებელი გახდა რუსეთის იმპერიიდან 3 წლით მაინც გამოსვლა, ხო გახდა შესაძლებელი. და მოლშევიკის მთავრობას ალბათ ცოტა მეტი მხარდაჭერა რო ქონოდა ქართული მოსახლეობის და რაღაც მეტი ფხა გამოეჩინა დასავლეთთან, ანუ თუ დასავლეთ საერთოდ უნდა საქართველოს,
როგორ შეიძლება 1918 წელს რუსეთისთვის მიცემა? როგორ შეიძლება 93-12 წელს არ აღიარება საქართველოს? თუ მაგრამ უფრთხილდებიან რუსეთს, უფრთხილდებიან. რაც ერთაგიდან გააკეთა მაშინ. ეხლა რაც შეიძლება 18 წელს ამასაც გეტყვით. თუმცა ბევრისგან მივიღებ ძალიან ცუდ, ასე ვთქვათ, ბევრი ცუდი რეაქცია იქნება ამაზე. 1918 წელს ილია ჭავჭავაძის მკვლელობიდან რამდენი წელი იყო გასული? რო გადავთვალე 11 წელი. ვის მისცა ქართველმა ხალხმა პირველ თავისუფალ არჩევნებზე? ილია ჭავჭავაძის მკვლელების პარტიას. არ ვიდა ეხლა მიმოთ შთამომავლები იყო საქართველოში და არტებოსა, მაგრამ როგორც რუს ლენინი იყო ჩარეული ამაში ყველაფერში, ისევე იყვნენ ისინი. თუ ლენინი შეიძლება არც იყო, ლენინმა შეიძლება არ გამოირჩეოდა დიდი, ასე ვთქვათ, ერუდიციიდან, შეიძლება არც იცოდა ვინ იყო ილია ჭავჭავაძე. ამათმა ხო იცოდა. და ქართველმა ერმა ხო იცოდა, რომ ამათმა მოკლეს ილია ჭავჭავაძე სხვებთან ერთად. თანამონაწილეები იყვნენ მკვლელობაში. მის ესხმა. იცით რა, მე ხა ქართველი არის ადვოკატად არ გამოვდგები და არა, მე ერთს კი არ ვადანაშაულებ, მე პოლიტიკურ ელიტას ვადანაშაულებ მაშინდელს ქართულს. იცით რა, ალბათ ხმა თავი დამოუკიდებელ საქართველოს მის. რატო ბიეცად კადეტებისთვის? ნაკლებად ღირსეული ხალხი იყო, ნაკლები არა, ქართველებს უნდოდათ რომ მე კარლ კაუცკი რო ჩამოვიდა და რო თქვა რომ აიყო ნამდვილი ბოლჟის ავანტიურისტები ვართ ამ თვალსაზრისით. პოლიტიკურ ელიტაზე გეუბნები. ჩვენთვის არ არის საკმარისი რომ ვიყოთ კარგები. ჩვენთვის არის აუცილებელი რომ სხვებზე კარგები ვიყოთ. რომ თურმე საქართველო იყო პირველი ნამდვილი დემოკრატიული, კი, სოციალ-დემოკრატიულ ქვეყნებს შორის მაშინ ყველაზე უფრო თავისუფალი იყო, იმიტომ რომ უპატრონო იყო, ვერ პატრონობდა მან ქვეყანა. ცხენოსანი ჯარი გააუქმეს, რუსების შემოსევის დროს მობილიზაცია არ გამოაცხადეს. ნუ მეტი რა უნდა ჩაიდინოს ახლა მთავრობა. და მე კარგად მახსოვს რომ მერეც დიდი პიეტეტი და აი ბოლმეში, იმიტომ რომ სხვა არ აქვს. მანამდე მქონდა 1000 ხო იმის გეორგიევსკი ტრაქტატიდან აღარ მქონდა ეს დამოუკიდებლობა. და მეცაც გეტყვი. არსებობს ტერმინი ქართველი თავადაზნაურობა. როდის შეწყვიტა ქართველმა თავადაზნაურობამ არსებობა? არ ვიცი, არსებობის შეწყვეტა დღესაც არიან ვიღაცა. ვინ გითხრათ? მათი შთამომავლები. ვინ გითხრათ? რო იგენი ქართველი თავადაზნაურები არის? არა, მართლა გეკითხებით ყოველგვარი ხუმრობის გარეშე. არა. 1801 წელს მისცა ფიცი საქართველოს თავადაზნაურობა. ხო, ნუ გამოდის რომ რუსი თავადაზნაურები. რუსეთის იმპერიის თავადაზნაურები არის. თან ერთხელ კი არა. რამდენჯერ მისცეს ფიცი? 1 წლის განმავლობაში. 2 ჯერ. რატომ? ჯერ პავლეს, მერე ალექსანდრეს. 1 წელიწადში 2 ჯერ გადაწყვიტეს საკუთარი მონარქიის და ხო ბედი 2 ჯერ შევაბურეს ზურგი ბაგრატიონებს, რომელსაც ეხავს ვფიცულობთ მათ სახელს და რო კითხო ქართველს. ქართველი თავადაზნაური აღარ არის 1801 წლიდან. უпростоრეთ ალბათ ისინი არიან, ვინც ამაზე ვარ ითქვა და მე რუსეთის იმპერიამ გაანადგურა და თავადაზნაურობა არ მისცა. აი ისინი არიან ქართველი თავადაზნაური. ეგეთებიც იყვნენ რა თქმა უნდა. კარგით, რომ დავამთავროთ ჩვენი თემა. კი. ძალიან დაგხალეთ. არა, და ჩემს დაღლაზე არ არის. კითხეთ, მე მემკვიდრეობაზე ამბობთ, რომ ეს მემკვიდრეობა იდეა და საქართველოსთვის თავდადების მოტივი. ეხლა მე სულ ძალიან ანტირუსულ რაღაცებს ლაპარაკობ, თუმცა რუსები ძალიან მიყვარს. რუსეთი ძალიან მიყვარს და რუსებზე უფრო უცხოელთა შორის მარტო ერთიერი მიყვარს. ბელორუსები. ეგეთი რბილი და კარგი ხალხი მართლა ყოფილხართ ბელორუსიაში. აუცილებლად ჩადით და ურთიერთობაში, აი შედით დაამყარეთ ურთიერთობა ბელორუსებთან. უბრწყინვალესი ხალხი, მაგრამ დავანებოთ თავი. ანტირუსულს ხო ვამბობ მე და ასე ვთქვათ, რას მეკითხებოდით გამახსენებთ? არა, აი მემკვიდრეობაზე, რამე გითხარით ბოლოს, აი შეიძლება რაღაცა იყო, აი გამახსენდა. მე რუს დავიმოწმებ. ეს არის ორი გენიალური პოეტის, ანა ახმატოვას და ნიკოლაი გუმილოვის შვილი, ლევ ნიკოლოზის გუმილოვი. ძალიან ცნობილი რუსი ისტორიკოსი. მას აქვს ეგრეთ წოდებული პასიონარობის თეორია, რომ ერმა რომ იარსებოს თავისუფალი ერის და კონდეს სახელმწიფოებრიობა, აუცილებლად უნდა იყოს პასიონარული პიროვნებები ამ ერში, არა ნაკლებ, როგორც ის ამტკიცებს,
3-5%-ისა. ვინ არის პასიონარული პიროვნება? პასიონარი პიროვნება არ არის აუცილებელი, რომ სიცოცხლე შეწიროს, მაგრამ კომფორტი, პროფესიული ინტერესები, ქონებრივი ინტერესები, ყოველგვარი ის რისი დათმობაც შესაძლებელია გარდა საკუთარი ოჯახისა და ასე ვთქვათ, სიცოცხლისა, ხო, თავს ვერ მოიკლავს, იმიტომ რომ თუ მით უმეტეს თუ ქრისტიანია. რომ ასეთი უნდა იყოს 2-3%. ჩინეთის პირობებში ეს არის 3 მილიარდ ნახევარი, ხო? საქართველოს პირობებში უნდა იყოს 3.500.000 გაყოფილი, ხო? 100-ზე გავყავი, მივიღე 3.500 და გავყავ 10.000 პასიონარული საზოგადოებრივ აქტიური ადამიანი, რომელიც მე არ ვამბობ ჩემ თავზე, არ ვამბობ თქვენზე, ჩვენ არა ვართ ერზე პასუხისმგებელი ხალხი. 15-ს იცნობთ ეგეც. კაი, არ გეუბნით, თქვენ არ გაძალეთ. მე არ ვიცნობ ეგეთ 15 კაცს საქართველოში. იმიტომ რომ ვინც იყვნენ, უკვე დაიღუპნენ. აი ამ წლებში. ეს იყო მერაბ კოსტავა, ნამდვილად ვიცი. ეს იყო ზვიად გამსახურდია, ნამდვილად ვიცი. ვიღაცა მეტყვის რომ იმ შეცდომ ბატონმა თენგიზმა ხო თქვა, თუმცა პიროვნულად მე თენგიზი გუასთან, ბატონ თენგიზთან არასოდეს აი არა მაქვს მისდამი არავითარი პიროდული, ვთქვათ, ზიზღი ან სიძულვილი არ გამაჩნია. მაგრამ ბატონ თენგიზს რო კითხეს, გამსახურდია რატომ მიიღეთ ამაში, რეფორმებს არ ატარებდა. რომელ რეფორმები უნდა ჩაეტარენა გამსახურდიას 1 წელი არ ყოფილა სახელმწიფო სათავეში. რა რეფორმებზე არის ლაპარაკი? მართლა ის ხო არ არის, რა ქვია, მსოფლიო ბანკის. ამიტომ მე ვამბობ, გუმილოვმა ეს თქვა და მე პირადად დამიტოვა იმ მოვლენებმა. მახსოვს რა უამრავი ღირსეული ხალხი, მათ შორის კომპარტიაში, მათ შორის მილიციაში, მათ შორის პროკურატურაშიც კი ვიცნობ იმ დროინდელ პერიოდში, აი პასიონარულ და საქართველოსთვის. პარტიის ცეკაში მე შეგვიძლია მოგიყვანოთ მაგალითი, ვინ იყო საქართველოს პრეზიდენტი 70-იანი წლების შუამდე. ეხლა შეიძლება მისი შთამომავლები გამიბრაზდნენ კიდეც, გიორგი ძოწენიძე. მოდი შევაბაზოთ გიორგი ძოწენიძის, ასე ვთქვათ, საზოგადოებრივი და ეს იყო უწესიერესი კაცი, მსოფლიო მასშტაბის გეოლოგი და საქართველოსთვის თავდადებული ადამიანი. არ ვიცი იყო თუ არა პასიონარული, მაგრამ ამ თვალსაზრისით ძალიან პასიონარული ადამიანი მე ვინ შემოხვედრია, აი ელიტიდან. ეს არის მერაბ კოსტავა, ზვიად გამსახურდია, მე მოდის, ვთქვათ, ირაკლი ჩხეიძე, ატობით ადამიანი, რომელიც მას იცავდა, რომელიც მისთვის დაიღუპა, მისთვის არ დაიღუპა. ის ასახიერებდა საქართველოს დამოუკიდებლობის იდეას. აი როგორც გუმილოვმა თქვა, მამან მოიტანა იმის იმედი, რომ საქართველოს შეიძლება კვლავ გაჩნდნენ თუნდაც ის ბიჭები და გოგოები აქ რო დახოცეს რუსმა ჯარისკაცებმა და უფრო ქიმიურმა იარაღმა ვიდრე რუსის ჯარისკაცებმა. აი ეს დაუტოვა იმ მოვლენებმა და კიდევ ერთი ძალიან სევდიანი მორალიტეტი. როგორც 1907 წელს შემოვიდა 21 წელს შემოვიდა რუსის არმია, ისე შემოვიდა ამ იმეების, ეს არის გაკვეთილი, რომ ჩვენი ძალისხმევა უნდა იყოს ძალიან ერთიანი. თუ იქ ჩნდება რამოდენიმე 1000, განსაკუთრებით ეს შეეხება ინტელიგენციას და ინტელექტუალურ ეგრეთ წოდებულ ელიტას. რატო ვერ დაამარცხა სტალინმა ფინეთი? რატო არ მოხდა ფინეთის სოვეტიზაცია? იმიტომ რომ 20 ნაძირავაზე მეტი მთელ ფინეთში ვერ იპოვეს. იმათაც ჩამოაყალიბეს ფინური საბჭოთა სახელმწიფო, მაგრამ სულ იყვნენ რამოდენიმე ასეული კაცი. აი ისინი და აქ რამოდენიმე ასეულ ესეთსაც ვერ ვარპოულობ ინტელექტუალურ ელიტაში. არ შეიძლება შენი წყენა, შენი კარიერა, შენი დაუკმაყოფილებლობა, შენი პრივილეგია უფრო მაღლა დააღენო, ვიდრე მე ესე ვფიქრობ. შეიძლება მე ბრიყვი ვარ და არასწორად ვესვი. ყოველ შემთხვევაში ამის დეკლარირებას ისინი ვერ გაბედავენ. ვინც მემხედველობაში მყავს. ვერ გაბედავენ, რომ სწორედ მოიქცნენ. ისინი იტყვიან, რომ ეს ისე იყო, მაშინ დამისახელო ზვიად გამსახურდიას მიერ ჩადენილი დანაშაული. სად არის ზვიად გამსახურდია დაკრძალული?
თაცმინდის პანთეონში და იმედი ვიქონიეთ, რომ ბაზალეთის ტბის ძირას დგას აკვანი, რომელშიც ერთი პასიონარი ხმა კიდევ წერს. ჩვენ ცოტა ეხლა ამაღლებულ იმაზე გადავედით, მაგრამ არაფერი შეიძლება იქ არაფერი არც იქ არის განსვენებული ადამიანის ნეშტი, ჩვენგან მე ძალიან მიყვარს მეხوارება და უდიდეს პატივს ვცემ და აუცილებლად. არა იმიტომ რომ ის არის ზვიად გამსახურდია. არა იმიტომ რომ არის კონსტანტინე გამსახურდიაში. არა იმიტომ რომ ყველაზე დიდი პოლიტიკოსი არა ვარ ჩვენ ალექსანდრე მაკედონელების და ეხა ის დავით აღმაშენებელი და ის ვახტანგ გორგასალი ყავდა 1000, მაგრამ ის არის უდაოდ პასიონარული პიროვნება და მერაბ კოსტავა, რომელსაც თავის ცხოვრების მაგალითით მითხარით ილია ჭავჭავაძეს, მერაბ კოსტავას და ზვიად მასშტაბის ადამიანი, რომელმაც საქართველოს შესწირა შეგნებულად, თითქმის შეგნებულად თავი. დამისახელეთ ერთი მაინც. მე არ გეუბნებით ჩემისთან რიგით ან იმ ვინც იქ იარაღით დადიოდა, ვინც ბოლომდე ხიბულაში გავა, იმათაც ნაწილს ჩირქიმო, ალბათ იქაც იყო ვიღაცა მოვალატე, აბა როგორ ეწოდინებოდათ რომ სადაც მივიდოდა ყველგან დაძდევდა, მაგრამ მე ვიცნობ ხალხს, რომელიც მას ოფიციალურად დაძდევდა. ისევ არ დავასახელებ გვარდასახელს, რომელიც ოფიციალურად თავის პირით ამაქვს მოსმენილი ტელევიზიით მათი განცხადებები, როგორ ატარებდნენ ამ ოპერაციას. აი იმათ არ ცხენიათ იარაღის აღება ხელში. მე არ ვამბობ მართალი, შეიძლება ნაცხენი იყოს, შეიძლება რაღაცა უსამართლოთაც მოექცნენ. შეიძლება შედი ქალაქის ცენტრს ესროლო ზარბაზანი და დაწვა ვიღაცა და მოკლა ვიღაცა მხოლოდ იმიტომ, რომ შენ გაწყებინეს. კეთილინებე, მოიკრიბე ძალები და შემდეგ არჩევნებზე გადაარწმუნე. თუ არა კიდე შემდეგ არჩევნებზე გადაარწმუნე. და მოიგე ვერავინ ვერ იტყვის, რომ საქართველოში იყო ისეთი ტერორი, რომ პოლიტიკური უთანხმოების გამო ადამიანი შეიძლება რეპრესირებული ყოფილიყო. რეპრესია არ ქვია იმას, რომ სამსახურიდან გაანთავისუფლებ. ან არ გადააღებინებ კინოს, ან არ დაადმევინებ ოპერას მონოპოლიურად სხვადასხვა. ეგეთ რამეები ყველგან ხდება. არ შეიძლება საკუთარ ქვეყანაში შექმნა კატასტროფიული სიტუაცია, იმიტომ რომ შენ პირადად გაწყენებს და შენ ისტანებს. აბათიათ რა. დიდი მადლობა. არაფრის გასაგებია.